დილამშვიდობისა მოგესალმებით აბსოლუტურად ყველას დღეს არის 4 ნოემბერი და ჩვენთვის ყველასთვის ვინც ტელევიზიაში მუშაობს და ვინც დიდი ხანია ტელევიზია აჭარის ტელევიზიას უყურებთ ამიტომ ადამიანებისთვის განსაკუთრებული და გამორჩეული დღე რატომ იმიტომ რომ დღეს 4 ნოემბერს აჭარის ტელევიზიას 27 წელი შეუსრულდა დილამშვიდობის. მოგესალმებით ყველას სასიამოვნო მშვიდობიან თბილ დღეს გისურვებთ როგორც მარიამ აღნიშნა დღეს არის საიუბილეო გადაცემა ჩვენი ტელევიზიის ცოტა მოკრძალებული იქნება მაგრამ ჩვენი გადაცემა ცოტა განსხვავებული ფორმატით წარდგება თქვენს კინოში და ჩვენი თანაწამყვანი დღეს იქნება ხალბატონი მარინა მანჯავიძე უსაყვარლესი ჩვენი ტელევიზიის თანამშრომელი კოლეგა ტელევიზიის სახე და ესეთი პირველი ვინც ამ ტელევიზიაში პირველი ნამუშევარი გადაწყდა და მოკლედ წელი გადაცემა ლაიტმოტივად იქნება ეს ჩვენი ტელევიზიის საიუბილეო ამბავი. მოგიყვებით ბევრ საინტერესო დეტალს ტელევიზიის შესახებ, როგორ იწდებოდა, როგორ დგამდნენ პირველნაბიჯებს ამ ტელევიზიაში და რაც ყველაზე მთავარია გამავლეს პარალელებს რა იყო, როგორ არის ახლა, როგორ მუშაობს ტელევიზია და როგორ მუშაობდა მაშინ, ასე რომ ხალბატონო მარინა ძალიან დიდი პატივია, ცოტა ველავთ კიდევაც თქვენთან ერთად შომა და ამ ეთერის წაყვანა ძალიან დიდი მადლობა რომ დაგთანხმდით ამ კოლაბორაციაზე და რაც ყველაზე მთავარია თქვენ რას გრძნობთ 27 წლის შემდეგ. ეს თარიღი ყოველთვის არის რაღაც გამორჩეული და განსაკუთრებული ჩემთვის და ყოველთვის ვინც ტელევიზიაში მით უმეტეს ვინც პირველი დღიდან ვიყავით აქ. ღელვას რაც შეეხება მოკლედ ჩვენმა ჯგუფმა და ხელმძღვანელმა გადაწყვიტა რომ ამდენი ხნის შემდეგ ეს ძველი ამპლუა დაებრუნებინა ჩემთვის. ცოტა ვღელავ რა შეეხება ტექნიკას ეხან რომ თქვით როგორც კი შემოვედი უკვე ვიგრძელივით რომ აიმე საათ აიმე როგორი იმიტომ რომ ბევრი სიახლეა ძალიან. დღეს განახლებულია ტექნიკა, როგორც თქვენ ახსენეთ, ახალი კამერებით გვიწევს ახლა მაყურებელთა. უფრო ამაზე მე მგონი ვიდეო გუშინ და გუშინ და ამ გარდა დღევანდელი დღე შევეცდები რომ მაქსიმალურად რაც გათახსენებელია გავიხსენოთ თქვა ორი სიტყვა ძალიან საინტერესო გადაცემა ელოდება ჩვენს მაყურებელს და მოკლედ ნახოთ ჩვენ გადაცემის მცირე ანონსი და შემდეგ რა თქმა უნდა დაგიბრუნდებით ვისაც გეცნოთ ხალბატონი მარინა მანჯავიძეს ხმა არ მოგესმათ დიახ ეს ის ხალბატონი მარინაა რომელიც ყოველ დღე საინფორმაციოს კითხულობდა თქვენთვის თუმცა ჩვენ ძალიან მალე დაგიბრუნდებით და ძალიან ბევრ ამას გავიხსენებთ ნახოთ გადაცემის ანონსი დღევანდელი დილისტალღა აჭარის ტელევიზიის 27 წლიანი ისტორიის გარშემო და კვლავ გამოგზაურებს. ლაპარაკობს და უჩვენებს ბათუმი, დღესაც და უკვე არა მხოლოდ ბათუმზე. სოფლიოს ამბებსაც გაიგებს. ჩანთების მწარმოებლებმა სამგზავრო ჩანთა არც მეტი არც ნაკლები კოსმოსიდან ჩამოაგდეს. დედამიწაზე კი სკვიდ გეიმის ფანებისთვის ნანატრი დღე დადგა და Netflix-მა მეორე სეზონის პირველი ტრეილერი გამოაქვეყნა. კიდევ რა ამბებმა მოიცვა ინტერნეტ-სივრცე რუბრიკაში ვებ-სიახლეები. სწრაფი საუზმის იდეა შენი კერძი შეიძლება გახდეს. ამიტომ არ გამოტოვა ჩვენი კულინარის ქეთე თხილაიშვილის რჩევები. მეტეოროლოგიური პროგნოზი კობა პარტენაძისგან. გაიგე, რამდენ ხანს გასტანს ნოემბრის წვიმა. არ გამოგცეთ მნიშვნელოვანი სპორტული მოვლენები გიგისთან ერთად, რომელსაც დღეს განსაკუთრებული სტუმარი ეყოლება. ბათუმის რევაზ ვაღიტის სამუსიკო სკოლის ბიჭვინათა გუნდის წარმატება ვილნიუსის პირველ საერთაშორისო საგუნდო და ვოკალური მუსიკის კონკურსზე. დეტალებით წინ გელოდებათ დილის რადიო, რადიოტალღებითა და საინტერესო სტუმრებით. გადაცემის ბოლოს დესერტად კი გაიგებთ როგორ მზადდება სახელგანთქმული გურული ჯანჯუხა და ერთ შუკაში მცხოვრები ორი ქალის იდეა რომლითაც ჩოხატაურის რაიონის სოფელ იანეულში მცხოვრები ღია სახლისებით დასაქმდნენ დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღეს არის 4 ნოემბერი და დღეს აჭარის ტელევიზიაში ჩვენს საზოგადოებრივ მაუწყებელს და რადიოს შეუსრულდა რადიოს უფრო მეტი აჭარის მაუწყებელს შეუსრულდა 27 წელი. ჩვენთან ერთად იმყოფება ხალბატონი მარინა მანჯავიძე, რომელიც როგორც აღმოვაჩინეთ, ეთერს მიღმა ძალიან ღელავს და სულწოლად. ცოტა კი და გამიკვირდა, მაგრამ ეს ყველა ასაკიც თავისაშრება, პრაქტიკაც თავისაშრება, მე დიდი ხანია სტუდიაში აღარ შემოვსულვარ. თუმცა ეთქობა ამისი ბრალია, თორე სადიყო ხელვის დროს არ იყო ეს. და ჩაწერები და ფურცლებზე დამოკიდებული და ეხა ისება რაღაცა ჭეხანდრობ თქვა ჩვენმა ოპერატორმა სტუმარი ყავს და სტუდენტი ვარ სტუმარი ესე ჩემო კარგია მოკლედ შეგვიძლიათ გითხათ ოდნავ მოგვიანებით როგორი იყო მაშინ და როგორ ახლა თქვენ ახსენეთ რომ ფურცლებზე ყველაფერი ანუ პატარა სტუდია იყო ეს კამერები და ძალიან პრიმიტიულად იყო ყველაფერი თუმცა იყო უდიდესი მოვლენა აჭარის ტელევიზიის გახსნა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ხა წლების მანძილზე, 57 წლის მანძილზე, თითქმის ყოველ წელიწადს გვიწევს რაღაც ერთი და იგივე თქმა ამასთან დაკავშირებით, ხა რაც არის ისტორია, იმას ვერ შეცვლი და გიწევს გამეორება, მაგრამ ეს ყოველ დღევანდელ დღეს მაინც უხდება, თუნდაც ის განმეორებით იმ ყველაფრის აღნიშვნა, რასაც მე არასოდეს არ მეზრდება ის ისტორიები, რომელიც ჩვენს ტელევიზიას უკავშირდება და ჩვენსაც ერთი. ახლა არის ამინდის დრო, იმიტომ რომ როგორც კი იწყება ჩვენი გადაცემა ანონსის შემდეგ ტრადიციულად ყოველთვის ამოწმაც ხდება, თუმცა მოგვიანებით ვკითხავთ, როდესაც დავასრულებთ და გავაგებთ ჩვენს მაყურებელს, თუ როგორი ტემპერატურული ფონია მთლიან საქართველოში, როგორ ხდებოდა ეს თქვენს პერიოდში, ასე რომ არ გადავთვალყავით ჩვენთან ერთად, დავიწყოთ ჩვენი ქალაქით. მეორე დღეა უკვე წვიმს, ძალიან ცივია. ნანატრი წვიმა იყო, და დღესაც გაგრძელდება პრინციპში წვიმა და ბათუმში დღისით იქნება +13 გრადუსი და ეს არის ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა, ნუ არც ისე რთილა. ქობულეთში 13 გრადუსამდე გაჩნდება ჰაერი, +10 იქნება ქედაში, შუახევში 9, ხულოში 7 გრადუსი, ხოლო გოდერძის უღელტეხილზე დღეს -1 გრადუსია მოსალოდნელი, ანუ 1 გრადუსი ყინვა იქნება. ოზურგეთში +12, ურებში +13, ლანჩხუთში +12, ჩოხატაურში 11 გრადუსი, რაც ეხება ბახმაროს, ბახმაროში თოვლია და +2 გრადუსი იქნება. ეს იქნება ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა. დღეს ფოთში 13 გრადუსამდე გაჩნდება ჰაერი, უნალექო ამინდი იქნება ანაკლიაში და მაქსიმალური ტემპერატურა 14 გრადუსს მიაღწევს, +15 იქნება სოხუმში, ხოლო ზუგდიდში დღეს 12 გრადუსით იქნება ნავარაუდელი. ოპიტნარსა და ქუთაისში 14 გრადუსი, რაც შეეხება საირმეს, საირმეში 5 გრადუსი სითბო იქნება. მესტიაში 1, ბორჯომში 7, ბაკურიანში 2 გრადუსი სითბოა მოსალოდნელი, ხოლო აბასთუმაში დღეს 6 გრადუსამდე გაჩნდება ჰაერი. პარალელურად ხედავთ ბათუმს, მე-10 ნავმისერ გომს, ბათუმის პორტს. ახალციხეში +8, გორში +11, ცხინვალში 11 გრადუსამდე გაჩნდება ჰაერი, რაც შეეხება თელავს, თელავშიც უნალექო ამინდი და 11 გრადუსი სითბო. თბილისში 12 გრადუსი სითბოა მოსალოდნელი. და კადრებში ხედავთ მართლაც ბათუმს არაჩვეულებრივია ეს ხედი ჩვენ ყოველთვის ველოდებით მარიამ კადრს იმიტომ რომ რაღაცა სტუდიიდან ჩვენც გავდივართ შევავლებთ სანაპიროს ყველა ბათუმელისთვის არა მხოლოდ ბათუმელისთვის 37 წლის წინ ალბათ ასეთი რამ წარმოუდგენელი იქნებოდა ხო მაგრამ 17 წლის წინ გოგოებო ამინდის პროგნოზის ეს აქტუალობაც არ იდგა, არ იყო ასე. არ იყო ხა ადამიანები ასე არ იყვნენ ამაზე. კლიმატი შეიცვალა ამ ხნის განმავლობაში და ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, იმიტომ რომ დღეს რომ ზეა ხალხი შეიძლება წვიმა იყოს და ვიჭერთ თადარიგზე ძალიან აქტუალურია დღეს ამის ყველასთვის. თუმცა მაინც აცხადებდით რაღაც პერიოდის შემდეგ. უნდა გქონდა, მაგრამ უფრო დურთმ კონცელიძეს ჰქონდა რუბრიკა შორეული ნაოსნობა თუ არ ვცდები თუ არ მეშლება რუბრიკის სახელი და ნაოსნობის ციფერგზებზე კი გამახსენდა სწორია ეს ძალიან პოპულარული იყო იმიტომ რომ მაშინ არ იყო ამდენი საშუალება კომუნიკაციების და დეპეშების საშუალებით ხდებოდა მეზღვაურებისა და ოჯახების კონტაქტი ეს იყო მეტი კომუნიკაცია არ იყო და დურსუნი რა თქმა უნდა პორტიდან ღებულობდა ამ უტყუარ ინფორმაციას და გემების ადგილმდებარეობას რომ აცხადებდა ყველა ოჯახი დიდი მოლოდინით ელოდებოდა ამ რუბრიკას და სადღაც რუბრიკის ბოლოს უკვე დურსუნი აცხადებდა ამინდს ძირითადად აჭარა ქონდა მოცული როგორც მახსოვს და ბოლოში აცხადებდა დღეს წვიმა ხვალე ეს ასე ორი დღის ამის მოგვიანებით შემოგვიერთდებოდა ამ თემას ერთად ჩავშლეთ და საინტერესოა როგორ აგროვებდა ეს ინფორმაცია ეს მეტყვი დღეს ჩვენ ნუ ჯერ ხომ სასწაულის სინოპტიკოს სიტყვას რომელსაც მოაქვს ეს ინფორმაცია თუმცა ესეც რომ არ იყოს ჩვენს მობილურ ტელეფონებში შეგვიძლია ეს აპლიკაციის საშუალებით ნახოთ თუმცა ყოველთვის ამბობს კობარო არ ენდოთო მაგრამ ნუ წარმოვიდგინეთ ახლა Information is not the government. Fantastic traditional rubric is not the government. It's Andres Mukhtar Moulenev Sheikh, but I'm going to bring you a television series over Andres rubric. ლაპარაკობს და უჩვენებს ბათუმი თქვა ანზორ ზამბახიძემ 1997 წლის 4 ნოემბერს 19 საათსა და 15 წუთზე აჭარის ტელევიზია ეთერში გავიდა ტელევიზია სტალინს 41 ნომერში გაიხსნა სადაც მანამდე აჭარის ახალგაზრდა ლეგიონური კომუნისტური კავშირი იყო 45 წუთიანი საინფორმაციო მუსიკალური გადაცემა კვირაში ორჯერ გადიოდა ეთერში სამშაბათს და პარასკევს და 20 საათიანი მოამბის დაწყებამდე მთავრდებოდა. სატელევიზიო ქუდი ოსტანკინოში დამზადდა. ქუდის ესკიზი მზია ხალვაშმა დახატა. მუსიკა ჯანსუღ კახიძეს ეკუთვნის. დიქტორები რამდენიმე თვიანი კონკურსით შეირჩა. პირველი მუსიკალური ნომერი ანსამბლმა ზღვის შვილები შეასრულა გემ აჭარიდან. ტელევიზიის პირველი დირექტორი ლამარა ბოლქვაძე იყო. პირდაპირ ჩათვის სატელევიზიო სადგური 12 ტონას იწონიდა. 1997-98 წლებში ხმაც და გამოსახულებაც კინოფირზე იწერებოდა. გადაღებაზე წასულ ჟურნალისტს კინოფირი მკაცრად შეზღუდული რაოდენობით ეძლეოდა. პირველი ვიდეოფირი სიგანით 8 სანტიმეტრი იყო. ვიდეოკამერა ორი ნაწილისგან შედგებოდა. გადამღებისა და ჩამწერისაგან აჭარის მოსახლეობას სატელევიზიო სიგნალი მწვანე კონცხის რეტრანსლატორიდან მიეწოდებოდა. 1997 წელს კი იწყება ყოველდღიური მაუწყებლობა. 1999 წლიდან აჭარის ტელევიზია უკვე სატელევიზია. 2013 წლიდან აჭარის ტელევიზია და რადიო საზოგადოებრივი მაუწყებელი გახდა. არსებობის 37 წლის მანძილზე შეიქმნა ჩვენი ქვეყნის ისტორიის უნიკალური არქივი. ეს ქუდი რომელიც პირველად გავიდა აჭარის ტელევიზიის ეთერში და ის მუსიკაც ჟღერს ახლა ქალბატონი ქეთევან-ოსეფაიშვილი დიდი სიყვარულით მოვიკითხავ დარწმუნებული ვარ ახლა ჩვენს ეთერს თვალს აძებნეს ყველა იმ ადამიანს ვინც მუშაობდა ვინც რაღაცით უკავშირდება აჭარის ტელევიზიას იმიტომ რომ ყველა ადამიანი ვისაც რაღაცის შენება ქონდა პოტენცია იყო შეუძლებათ ახსოვს იმიტომ რომ რაღაცნაირი ჩვენი ქალაქიც რაღაცა ისეთი მყუდროა ბათუმური შინაური მაშინ მით უმეტეს ტელევიზიას ძალიან დიდი პატების ცემით დიდი ანუ პოპულარული იყო ძალიან ტელევიზია და ყველა ის ადამიანი ვინც მუშაობდა ტელევიზიაში სწორად გამიგეთ ეს პრესტიჟული სახეობა ასე ვთქვა ჯერ ერთი ტელევიზია იყო საქართველოს ტელევიზია იცით და ეხლა დღეს არის სამხელა კონკურენცია და ამდენი არხია და თვალის მიდევნებასაც ვერ ვახერხებთ იყო საქართველოს ტელევიზია და გაიხსნა აჭარის ტელევიზია. ხა ორი არხი არსებობდა მხოლოდ და ძალიან გამოხერხდა რადიოდა. თქვენ როგორ დაიწყეთ თქვენი პირველი ნაბიჯები და როცა შემოხოდით და შემოვიდა ერთი როცა მე ჩამოვედი ბათუმში. ერთი წლის დაწყებული მქონდა მუშაობა რადიოში, როცა გაიხსნა ტელევიზია. და რა ყოველთვის მინდოდა ტელევიზიაში მუშაობა აი პირველი ეთერი არ ვიცი ისეთი ის იყო სტუდია იყო აი სადაც არის სტუდია იყო შემოსასვლელი იყო იქეთა მხრიდან და სტუდია ამხელა არ იყო რა თქმა უნდა პატარა იყო სტუდია იყო მთელი სამონტაჟოები და ის რომ შემოდიხარ ტელევიზიაში პირველ სართულზე იყო ეს დიდი ბაბინებზე იწერებოდა ყველაფერი კი იცით არაერთხელ გვითხოვს და რომ შემოვედი ეს იყო მანამდე მე თბილისში ცოტა ხნით მომიწია საქართველოს ტელევიზიაში რადიოში მუშაობა ერთ შემობაში იყო მაშინ რადიო და ტელევიზია თბილისში მე მომიწია ბათუმში წამოსვლა და აქ შემოვედი ასე ტელევიზიის სპეციფიკას არ ვეყავი რა თქმა უნდა გაცნობილი და ისეთი რაღაც ჯადოსნური სამყარო ეს პროჟექტორები ეს განათება ამყანი და უკვე მე მგონი მარინა იყო ტალახაძე არ მახსოვს იქიდან ვიყურებოდი იმიტომ რომ არ შეჩაწერა მიმდინარეობდა ჩაწერით იყო ყველაფერი და იყო ჯადოსნური სამყარო და ეიფორია მქონდა რაღაც თან სიხარული თან ეიფორია არ მახსოვს მაგრამ ის ეიფორია მქონდა ძალიან დიდი პირველი ეთერი იყო რომ კულტურული ბლოკი იყო ჩასმული გადაცემაში და კულტურის ხაზით ვაშუქებდი უფრო მე ჩემს მასალებს და კულტურული ბლოკი უნდა წამეყვანა და მახსოვს ეს რეჟისორის ძალიან კაცი გაფრთხილება რომ ეცადეთ არ შეგეშალოთ იმიტომ რომ კაცსა კონტროლდება და გამო ჩვენ ახლა უნდა ვთქვათ მაყურებელსთან ჩვენ გვაქვს ისეთი მოწყობილება რომელიც კამერაშია ჩაშენებული და პირდაპირ შეგვიძლია რაღაც დიდი ტექსტები თუ გოგ იმ შემთხვევაში თული იყო რა მოდელი გადასახეთიდან ახლა ხუსლებიდან ისე ვიქცო აი როგორ ეთქობა ახლა მაინც უკვე ტვინით ტრენინგდებოდა თავისთავად რომ ტექსტზე რომ მუშაობდი უკვე იმაზე იყო მომართული ტვინი რომ აი ეს ორ წაკითხვაზე უკვე ტექსტიც იცოდი მაგრამ როცა საქმე რაში აიცი უნდა აიხედე ამას გვაჩვევდა რეჟისორი რომ სულ თავჩარგული ხომ არ იქნება იმაში ფორცლებში და დროდადრო მაყურებელთან კონტაქტი და თავს რა აწევდით და დავწევდით იმდენად ვიყავით შეჩვეული რომ ზუსტად იგივე ადგილიდან ვაგრძელებდით სადაც დაუშვათ აზრი შეუწყდა როცა ვიყურებოდი მაშინ ხო და ყველაზე კარგად ვინი მახსოვრებდა ტექსტებს აი ფენომენალური მახსოვრება ქონდა მარინა ანდღოლაძე. მე მგონი ხაზზე ჩვენთან ახლა გამოდგენილია და თავის საუბრობ ძალიან მარინა იყო პედაგოგი სანამ ტელევიზიაში დაიწყო გამოსაუბარს პარალელურადაც მე მუშაობდა და ეთყობა ამანაც განაპირობა რომ სულ მაინც ტექსტებთან მქონდა საქმე და მარინა შეეძლო აი არ ვიტყუები ერთი თაბახი ჩაუხედავად ეთერზე. ქალბატონი მარინა ანდღოლაძე პირდაპირ არის ამერიკიდან გვერდშობა. ამერიკის შეერთებული შტატებიდან დილამშვიდობისა ქალბატონო მარინა გილონის დღევანდელ დღეს ძალიან კარგად გამოიყურებით მარი ჩემოსახარეო გილოცავ მოგესალმები დილამშვიდობისა კარგო ჩემო მონატრებულო შეგაცხეთ ხა თქვენთან არის აბარეალო მარი თქვენთან ახლა არის მე მგონი 12 ან ღამის პირველისა შეგვდება ხო ჩემო კარგო მაგრამ მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ გამიხსენეთ და მომწვიეთ თქვენ დღევანდელ გადაცემაში სულ გვახსოვთ ხო და მინდა რომ რა ვიცი ახლა გიჩვენოთ ყველაფერი კარგი საუკეთესო ძალიან მიხარია რომ ავივიწყებთ აჭარის ტელევიზიის დაარსების დღეს და ყოველწლიურად აღნიშნავთ მინდა გისურვოთ წინსვლა და შემოქმედებითი წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა და აქვე გვინდა ვიმოგზაუროთ და გადავინაცვლოთ 37 წლის წინ და მინდა ქალბატონო მარინა გაიხსენოთ თქვენი პირველი ეთერი როგორი იყო და პირველი შეგრძნებები რომელიც ტელევიზიას და პირდაპირ ეთერს უკავშირდება. აი 37 წელი და რა ახლა ზუსტად კონკრეტულად რო გითხარო პირველი ეთერი და პირველი ყველაფერი ამ ხელვარებასთან არის დაკავშირებული მაგრამ ეს საერთოდ ყველაფერი მთელი პროცესი ეს რაც იყო როგორც დაიწყო როგორც მარინამ თქვა საქართველოში მარტო ერთი ტელევიზია იყო და აჭარის ტელევიზიის გახსნა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ეს რაღაც სამთავრობო დონეზე გადაწყდა ეს ყველაფერი და ჩვენ როცა ჩამოვედით ასტროჩარჩევითი ტურები იყო მთელი ეს პროცესი გრძელდებოდა დიხარ და როცა ბათუმში ჩამოვედით ყველა აი შემიძლია გულწრფელად თქვა და მარინა გამეთანხმება ყველა ჟურნალისტიდან დაწყებული წამყვანიდან დაწყებული ტექნიკური თანამშრომლები დამთავრებული ყველა ჩვენს თვალგონეს ძალას ენერგიას დროს შემოქმედებით რესურსებს არაფერს არ ვიშურებთ იმისთვის რომ გაგვემართლებინა მაყურებლის იმედები და მე მგონი რომ აი დღევანდელი დღე ასრულებს იმას თუ ჩვენ ეს მოვახერხეთ ქალბატონო მარინა ჩვენთან ახსენა მარიმ რომ თქვენ იმახსოვრებდით ძალიან დიდ ტექსტებს ჩვენთვისაც გაადვილებულია დღესდღეობით კი გვაქვს ეს ფურცლები თუმცა გვიმარტივდება სუფლიორისა როგორ ახერხებდით ამ ყველაფერს რა უნარჩვევები იყო საჭირო და როგორ ცდილობდით რომ გაგეუჯობებდით ამისთვის მე მეცდინეობდი ბავშვობით Sarkis always made the dictator, but the whole start of the project performance orchestra. I machine a program of kit full of them, dictator, program that took it full of the kit full of the visit. I thought no always declamatory without a damage or a Zalena Rula Chamas, no accept the Max of the Fida. As from Armit Hashim Viaxta, over the Max of the Ranaida, the Max of the Magramai Ravati, Kivi Max of the Pika, Marfats. Balsuvidan navarjisha bi qavi esegi amarto da tuni oqan michauli qomar natsan genjir bodishi mania esa gaxtosakha chotani viqavit da erti dghe iqo rom შეიძლება ჟურნალისტი ყოფილიყავი მერე უკვე რედაქტორი ვიყავი გაxtos ხომ არის ხოდა აი როცა რამდენიმე წუთი აკავდა გადაცემა მარინა შეეძლო მოსულიყო 10-15 წუთით ადრე და უკვე გადაცემას და მიუყრიდი ესე ამ გადაცემას პატარა ოთახში გაxtos ზემოთ ჩქარა მეთქი რაღაცა ეს გადაავლებდა თვალს და რაღაცა ღელვა მქონდა მაგრამ სადღაც მაინც ყოველთვის იყავი მარი დარწმუნებული რომ ის გადა როგორ არ მიხია იმას Not only what Mokta is a digital or to ride to it's a train who's fully got sense and funny armor. Put a bath had a hitch in China, the armor into the armor, this is Kalida armor in the book. I have that I get for Rusula. Just problem of his garage. მაგრამ ხო, რა ვიცი, ხა მაშინდელ ტელევიზია და დღევანდელ ტელევიზია რო ვატარებ, აი მარინაც ის ხო ძალიან დიდი განსხვავება იყო, აი ყველანაირად. მარტო ის კი არა, რომ ჩვენ არ ქონდა არანაირი საშუალება, არც ტელევიზია ყავდა, არც მაკიაჟს არავინ არ ვიკეთებდა და არავინ არ ზრუნავდა. ჩვენით ეს ჩაცმულობა და ჩვენით ვაკეთებდით გასმოვიდა ყველაფერს, მაგრამ Allah did the guns for the Hamilton. Mazakada will have Sekarobu or that when Kafukuna Bulikatam, the right train art, Konda, Shweni, sign for Matsu, Kadatsema. So we come Akali Ambuki or Nagram Sinamdula, she has a possibility it was left she, Namdula Tari or Akali Ambubi, and Gadet Suchan Kadatsem in a Christmas Taram. You don't know. I'm on the Chweni is ethnically sexual about that Konda. Rogoria Paratabi or Avata Babinebi, Rai or I Ravatis Ratin to Tascadegoda, is Gada Vachada, is Hotilico Etas. Mary Rosa Casset at the Gada Vedida Murats, Video Apparatura, the Minds at Taboda in Zoro, Text Media, the Harfield, as Pasana, Zaz, the Merichamo, the Madamontaja, Taboda, Ansat Taboda, Magram, took in minds for Avata, auxiliary Romavats, interest in the Great Fighter, she is that interest Mokta, Chuan Victoris. Exti iparable the cadre. That's not found the Ari work like city that had some that's dressed there, but I try to operate all that movements where me body track mount. He gave me that in Adrit. Eurovisia, the CNN, that's in Kazachstan, that issue with me about it. Why? I dress button of Pakistan as the academic when American and their subject to be the master than Chagatar, but we make it out to America. 12 I saw me that I excellent Makurabel with Obrometa, the television, Ajarasi, Ajaris television, the Rogori, Omakurabi, the Muki, the Buleba, Kuchashi, Albert, Snobdenki, there was Tan. Უდიაში დარეკვა ფეისბუქ ხომ როგორც წესი უხერხულობამდე აიხსენე უხერხულობამდე ყურადღებას უგრძნობდით მარე უხერხულობამდე აი მარინა ეხა თქვა და მინდა თქვა რომ აი არ ვიცი მაყურებელს მართლა ძალიან მიყვარდით და როგორც მარინა განებივრებული ვიყავით ჩვენ მაყურებლის ყურადღებით და მაყურებლის სიყვარულით აი მე განსაკუთრებით მე მგონი ეს ადრევაც თუ ბაზარში მიყვარდა ციარული ეს მთელი ეს ქალები ზოგი ნიგოსო ვინრას მაძლევდა ვინრას მიდევდა ჩანთაში და ტელევიზორში რო ლაპარაკობ მერე აი პოლიციელებს უყვარდი ძალიან და სულ მაშინ მანქანით ახმარებოდნენ და აბა იქ დააპატი გაჩერებან და გაჩერე შემოატრიალეს რაღაც არ შეიძლება იქცადი და აი ეს იცი რაღაც ყველაფერი მაინც რაღაც ძალიან სასიამოვნო იყო ხო Now it's Sikuaru from Snow, Opalazameta, Turaim, Damakoda, Albert is Damakoda. Does Labisina Rosa Dawon the bathroom she? I did send a room, rather because there's a body room, we got some needs to know that. Pacients dinals and pacients dinas the machine you are damaged me ragazzo ukura eme gadetsemasta მაგრამ კონკრეტულად ესე აჭარის ტელევიზიის გადაცემებს არ ვუღარ ვნახულობ თუმცა მაინც რაღაცების განკოლის წარმოდგენა მაქვს შექმნილი დღევანდელ ჟურნალისტიკაზე და თანამედროვე ტელევიზიაზე ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაგეხადოთ აი ამ სიტყვისთვის და სიყვარულისთვის რაც გაგვიზიარეთ და იმ ისტორიებისთვის რომლებიც თავად გადაგხვდათ და ახლა არა მარტო თქვენ იცით და თქვენმა გუნდმა რომელიც მაშინ მუშაობთ არამედ ჩვენც უკვე ვიცით იმიტომ რომ ჩვენც ახალი თაობაც თვათ ახალიც არა მაგრამ ნუ ახალი თაობაც ამ ტელევიზიის ნაწილი გავხდით ძალიან დიდი მადლობა რომ არ დაიწყეთ მარი გილოცავ კიდევ ერთხელ წარმატებები ძალიან ბევრია გასახსენებელი უბრალოდ როცა საჭიროა კონკრეტული რაღაცები არ გახსენდება მაშინ მაგრამ თავგადასავლები ბევრი იყო და ჩვენ სწავლობდით მაშინ ხო ერთად სწავლობდით ტელევიზიაზე ყველაზე საინტერესო ყველაზე კარგი რაც იყო რაც მე ყველაზე ტკბილად მახსოვს რომ ჩვენ ვიყავით ერთი შეკრული გუნდი ჩვენ ვიყავით როგორ გულშემატკივრობდით ერთმანეთს იმიტომ რომ ოჯახსაც უფრო მეტად ვანახავთ ჩვენ საკუთარ ოჯახებში და ეს იყო აი არც ხელფასი იყო არც არაფერი არ იყო მნიშვნელოვანი იყო ის რასაც ვაკეთებდით და ვაკეთებდით გულით და ვაკეთებდით მთელი სიყვარულით და ეს არის ალბათ დღესაც გრძელდება ქალბატონო მარინა და ზუსტად იგივე ენთუზიაზმით ჩვენც ვაგრძელებთ და შევეცდებით რომ თქვენი შემართება გავაგრძელოთ ძალიან დიდი მადლობა მარინა და საციხარულოდ გითხრა რომ ძალიან კარგი თაობა შემოემატა ძალიან კარგმა და ნიჭიერმა ახალგაზრდებმა გააგრძელეს ის პირველი გზა და ეს დიჩვენი საქმე და ასე რომ შეიძლება იამაყო და იყო გულგამშვიდებული დაკოცე და გეფერებე ჩემო საყვარელი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და გილოცავ და სულ წარმატებებით გევლო ასევე მადლობა და ჩვენ ერთერთი ახლა სწორედ ახალი ამბების დროა სულ ხალხზე შემოგვეცდება ჩვენი ტელევიზია დღეს იუბილარია და გილოცავთ სულხან დილამშვიდობის და მოგესალმებით კარგია რომ გიხილეთ. როგორც შეგრძნებებით ხარ. მოგესალმებით პირველ რიგში რა თქმა უნდა მოგესალმებით ჩვენს ერთგულ მაყურებელს ულოცავ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელევიზიას და რადიოს თავისი იუბილეს და ვუსურვებთ რა თქმა უნდა უწყვეტ და ბედნიერ მაუწყებლობას ძალიან ბევრი წლის განმავლობაში. ახლა კი ერთად გავიგეთ ახალი ამბები. საქართველოს პრეზიდენტი აცხადებს, რომ დიპლომატების დიპლომატიის დღეს ვერ მიულოცავს სალომე ზურაბიშვილმა ამის შესახებ სოციალურ ქსელში დაწერა. პრეზიდენტი განმარტავს, რომ დიპლომატიის დღის მიულოცვის სურვილი იმ მიზეზით გაუქმდა, რომ დიპლომატების უმრავლესობა საქართველოს ევროპული მისწრაფებების უარყოფას დუმილით ხვდება და არ აპროტესტებს. სალომე ზურაბიშვილი განმარტავს, რომ ეს დღე 20 წლის წინ მისივე ინიციატივით დაარსდა და სულხან საბაორბელიანის სახელს უკავშირდებოდა. დამოუკიდებლობა საფრთხეშია, როცა ისინი მის გარეთ განგაშის სიგნალებს უნდა აწვდიან ჩვენს პარტნიორებს რუსეთის ჰიბრიდულ ქმედებებს თვითონ ვერ იმჩნევენ წელს სალომე ზურაბიშვილი. ოპოზიციის გეგმებს სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით ქართულ ოცნებაში აფასებენ ხელისუფლების წარმომადგენლები ოპოზიციას აკრიტიკებენ. ამბობენ, რომ არჩევნების შემდეგ ოპოზიცია ქმედითი ნაბიჯების გადაწყვეტას ვერ ახერხებს და მას სჯერათ, რომ ოპოზიციამ მხოლოდ დესტრუქციას და ქუჩის აცლების მოწყობა შეეცდება. ოპოზიციური კოალიციების ლიდერებმა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ შეხვედრა რამდენჯერმე გამართეს. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ არჩევნები გაყალბდა და ისინი ბრძოლის გაგრძელებას აპირებენ. გავიდა, თუმცა ოპოზიციას არ წარუდგენია რეალური ძიძმა, რანაირად გადაზმას აპირებენ. ამით ისინი ერთის მხრივ თავიანთ თავმრჩევლს ანაწყენებენ, რომლის ფრაზით ჩვენ უკვე სოციალებში ვიფიქრებთ. Ისინი კიდევ მომდებიან, რომ ოპოზიციას არ დარჩა არანაირი რესურსი გადაწყვეტას რაიმე ქმედებითი ნაბიჯები, თუმცა ქმედილი ნაბიჯების გადაზმას მათგან ასწორავინ არ მოელოდებოდა, ვინაიდან არჩევნებიდან მეორე დღესვე მათგან აცხადნენ, რომ განაცხადეს, რომ აპირებენ ისევ კვლავ დესტრუქციული ნაბიჯების გადადგმას. როგორც უკვე აღნიშნეთ, 4 ნოემბერი აჭარის ტელევიზიის დაბადების დღე აჭარის მაუწყებელი 37 წლისაა. ზუსტად 37 წლის წინ დაიწყო აქტმა მაუწყებლობა, ბოლო 11 წელია კი ჩვენი ტელევიზია და რადიო საზოგადოებრივი მაუწყებელია. ამ საპასუხისმგებლო სტატუსის მინიჭების შემდეგ ტელევიზია კიდევ უფრო მეტი ჯგუფის ინტერესების დაკმაყოფილებას ცდილობს. წლების განმავლობაში აჭარის ტელევიზიამ უამრავი სირთულე გადალახა და დღემდე რჩება მაყურებლის ერთგულ ტელევიზიად. საინფორმაციო სამსახურის სახელით გულოცავ იუბილეს აჭარის ტელევიზიას წინსვლას წარმატებას და უამრავი წლის განმავლობაში უწყვეტ მაუწყებლობას ვუსწულებთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრის სერბეთში ქალაქ ნოვის დისტრიქტის სადგურზე მომხდარი ტრაგედიის გამო სერბ ხალხს გამზიმას უცხადებს. როგორც ირაკლი კობაშიძე სოციალურ ქსელ X-ს ქართველი ხალხი ამ რთულ დროს სოლიდარობას უცხადებს სერბ ხალხს. სერბეთში ქალაქ ვოდის და ჩერქინიძის სადგურის შესასვლელთან სახურავი ჩამოინგრა, რის შედეგადაც 14 ადამიანი დაიღუპა. ბელგრადში რკინიგზის სადგურზე მომხდარ შემთხვევასთან დაკავშირებით 120 ადამიანმა საპროტესტო აქცია გამართა. დემონსტრანტები სერბეთის ქალაქ ნოვისადში რკინიგზის სადგურზე ბეტონის გადახურვის ჩამონგრევის გამო, რომელსაც 14 ადამიანი ემსხვერპლა, ხელისუფლებას დაუდევრობასა და კორუფციაში ადანაშაულებენ. სერბეთის ოპოზიციონერი პოლიტიკოსები, აქტივისტები და უფლებადამცველი ჯგუფები უჩის და ხელისუფლებას ადანაშაულებენ კორუფციაში, ორგანიზებულ დანაშაულთან კავშირში, ნეპოტიზმსა და გადაჭარბებულ ბიუროკრატიაში. წინასწარი შედეგებით მოლდოვას საპრეზიდენტო არჩევნებში პროევროპელმა კანდიდატმა მოქმედმა პრეზიდენტმა მაია სანდუმ გაიმარჯვა, ინფორმაციას BBC აუცილებს. გამოცემის დღემდე საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის ხმების 98% დათვლის შემდეგ მიღებული მონაცემები აჩვენებს, რომ სანდუ თითქმის 55% ლიდერობს. მისმა მეტოქომ ალექსანდრე სტოიანოგლომ, რომელსაც მხარს პრორუსული სოციალისტების პარტია უჭერდა, ხმების 45.3% მოიპოვა. მოლდოვაში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური გუშინ ჩატარდა, ამ ოფიციალების აქტივობა 54% იყო. აქტივობა განსაკუთრებით მაღალი საზღვარგარეთ გახსნილ საარჩევნო უბნებზე შეიმჩნეოდა, იმდანაც ამ ოფიციალებს შორის გამოირჩეოდა. ირანში დააკავეს სტუდენტი გოგონა, რომელმაც უნივერსიტეტის წინ ტანსაცმელი გაიხადა, ამის შესახებ ინფორმაცია CNN-ი აუცილებს. სტუდენტმა ქალმა აღნიშნული ფორმით გამოხატა წინააღმდეგობა ქვეყნის მკაცრი ჩასმულობის კანონის მიმართ. ქალი ძალადობრივად დააკავეს მას შემდეგ, რაც მან გააპროტესტა თეირანის უნივერსიტეტში ჩასმულობის კოდექსის შეურაცხყოფელი ასრულება. ცვლილებზე დაყრდნობით ირანის სახელმწიფო საინფორმაციო სააგენტო ფარსი იტყობინება, რომ სტუდენტმა ტანსაცმელი მას შემდეგ გაიხადა, რაც უსაფრთხოების ორი თანამშრომელი მას ესაუბრა და ჩაცმულობის წესის დარღვევის შესახებ გააფრთხილა. უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელის განცხადებით, ქალს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. Amnesty International-მა მოითხოვა უნივერსიტეტის სტუდენტის დაუყოვნებლივ და უპირობო გათავისუფლება და ადვოკატს განუწოვა. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. ამ და სხვა სიახლეებით კი პირდაპირ ეთერში 10 საათზე დაგიბრუნდებით. დროებით. ძალიან დიდი მადლობა დროებით გემშვიდობით სულხან, ჩვენ კი ვაგრძელებთ მაუწყებლობას. თქვენ უყურებთ დიზის ტალღას, სტუდიაში მუშაობთ არა მარტო მე და სალონა, არამედ ჩვენთან ერთად მუშაობს ქალბატონი მარინა მანჯავიძე, რომელიც ტელევიზიის დაარსების პირველი დღიდანვე მუშაობს აი ამ ტელევიზიის კედლებში და მინდა გითხრათ, რომ დღეს არის აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის იუბილე, დღეს შეგვისრულდა 37 წელი. სიმბოლური დატვირთვა აქვს ჩემს აქ ყოფნა, სწორედ ეხლა კატოს მიღმა იმდენი რაღაც დაბნეულობები, ხოში რომ ეს უნდა მოვედი, კოხანზე მიდიოდა კამერა და მოვიჯამოთქვა, მოკლედ აქ ხალხი გადასაღებია ის სიტუაციები რა. დაბნეულობებს საუბრი ამბავია და თქვენ ყოყური არ, ბუნებრივი არ გქონდათ. რესტორ როგორ ველაპარაკებთ? რესტორი მიკროფონით ველაპარაკებოდა. სტუდიაში მიკროფონი შემოდიოდა. ყური იყო, მაგრამ ახლა დეტალურად არ მახსოვს, იმიტომ რომ ელიკო იყო ხმებზე და კურიკული გვიკეთდებოდა კი, მაგრამ ის რაღაც არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ თავიდან ეს რაღაც ეს მოწყობილობა არ მახსოვს. მოკლედ ესე იგი მაყურებელს აუხსნათ, რომ ჩვენ კურსში გვაქვს წამყვანსა ესეთი მოწყობილობა, საიდანაც რეჟისორი საუბრება ხოლმე ხანდახან ალერსიანად, მაგრამ ხანდახან მაინც და მაინც არ. ამიტომ რომ საუბრის მიღმა ჩვენ კიდევ გვიწევს გაკონტროლება იმის, რომ კიდევ გასაგებია რეჟისორის ხმა ხოლმე ორი მარი რამდენი ესეც მე დავაკონკრეტეთ რომ მარია და მარი ამბობთ რომ სალომე წარადგინე კობაო კი ბატონო და ესეთებში ამის პროგნოზის დრო კობა ფარწენაძე გვერდება ტრადიციულად ყოველდღიურად გადაცემაში და ამის უთხუარ პროგნოზს გვაწვდის კობა დილამშვიდობის ან მოგესალმებით დილოცავ ტელევიზიის იუბილე შენ ძალიან ბევრი წელია მუშაობ ტელევიზიაში მანამ რადიოში მუშაობდი და შეთვისაც რაღაცნაირი სიმბოლური და ესეთი დღეა ბატონო ნამდვილად კარგი და ლამაზი დღეა ჩვენთვის ყველა თანამშრომლისთვის დილოცავთ და თითოეულ ჩვენგანს კიდევ ბევრ ლამაზ წარმატებულ დილას და პროექტებს და ახალ ამბებს გისურვებთ რაც თავარია ვერგაჩუხეთ მზედილიდან, მაგრამ გასვიზამთ ესეთია შემოდგომის ბუნება და ამინდი, ნაცრისფერი დღეებით, თუმცა რაც თავარია ინტენსიურად ამწვიმს და ამ მომენტისთვის უკვე თითქმის შეწყდა წვიმა ჩვენს ქალაქში და დღის განმავლობაში ინტენსიური წვიმა არ არის მოსაუბრებელი, შესაძლებელია მხოლოდ მცირე ნალექი ჩვენს ქალაქში. მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე დღეს შესწდება ცივიდანატიო ჰაერის გავლენა, ამიტომაც გამოიდარებს მზე, კაშკაშამდე არ გამოვა, მაგრამ დღის მანძილზე არ იწვიმებს ამის თქმა. რაც შეეხება უახლოეს დღეებს, ხვალიდან მთელს ქვეყანაში ამინდი კვეთრად გაუარესდება, პრინციპში ხვალიდან არა, ხვალ ერთი დღით. მოსალოდნელია ტემპერატურის კიდევ უფრო დაკლება და ძლიერი ნალექი მთიან და მაღალმთიან ზონაში თოვლისა და ქარბუქის სახით, ხოლო სანაპირო კურორტებზე, დასავლეთის დაბლობზე, აღმოსავლეთის ბარში წვიმის სახით და ეს ნალექი იქნება წვიმის სახით ძლიერი, ასეთი ერთდღიანი გაოდრება გველოდება ძლიერი ქარით და ზღვაზე შტორმული სიტუაციის შექმნით, თუმცა 6-ში უკვე დღის მეორე ნახევრიდან გამოიდარებს და შემდეგ კარგი ამინდებია მოსალოდნელი. რაც შეეხება დღევანდელ ტემპერატურულ ფონს. ბათუმში მხოლოდ 13 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და უმეტესად უნელექო ამინდი იქნება, მაგრამ გროვლიანი დღის განმავლობაში. 13 გრადუსია ასევე ქობულეთში მოსალოდნელი, ქედაში 10, შუახევში 9 და ხულოში დღეს +7 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა. -10 გრადუსი იქნება გოდერძის ველატეხილზე, სადაც დღეს თოვა გაგრძელდება. ოზურგეთში 12, ურეკში 13, ლანჩხუთში 12, ჩოხატაურში 11 და ბახმარაში +2 გრადუსი. მცირე წვიმაა ჩამოთვლილ ქალაქებში დილის საათებში მოსალოდნელი, შუა დღით უნელექო ამინდი იქნება, ბახმარაში კი დღეს კვლავ თოვლი იქნება. ლანჩხუთი, ჩოხატაური პრინციპში თხვი უკვე, ფოთიან ეკლია სოხუმი უმეტესად უნელექო ამინდი იქნება, 13-14 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში. ანეკლიაში 14, სოხუმში 15, ზუგდიდში 12, ქუთაისში 14 გრადუსი, საერთოდ მესტია ბორჯომი, ბაკურიანი, დაბალი ტემპერატურებია მოსალოდნელი და უმეტესად უნალექო ამინდია დღის განმავლობაში, დილით შესაძლებელია ახლა წვიმდეს, მაგრამ აუცილებლად გამოიდარებს. და რაც შეეხება აბასთუმას დღეს +6 გრადუსი იქნება და უმეტესად უნელექო ამინდი, ახალციხეში 8 გრადუსი, გორში +11, +11 გრადუსია მოსალოდნელი ცხინვალსა და თელავში, რაც შეეხება დედაქალაქს, უმეტესად უნელექო ამინდი იქნება და ისეთივე ტემპერატურა, როგორც ბათუმში 12-13 გრადუსი სიტყვა და ვინც სწორედ ამ წუთას შემოგვიერთდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დღეს საქართველოში ასეთი შედარებით უკეთესი ამინდია მოსალოდნელი, დღისით უმეტესად უნალექო, ხოლო ხვალ ერთი დღით მკვეთრად გაგვიუარესდება ამინდი, მოსალოდნელია ზღვაზე შტორმული სიტუაციის შექმნა, დასავლეთის ქარის გაძლიერება, ძლიერი ნალექი, დაბლობსა და ბარში წვიმის, ხოლო მთიან და მაღალმთიან ზონაში თოვლისა და ქარბუქის სახით. ასეთია დღევანდელი და უახლოესი დღეების პროგნოზი და პოზიტიურად დავასრულებთ 7-დან უკვე 6-ში საღამოდან საქართველოში გამოიდარებს მოსალოდნელია უმეტესად უნალექოთ ხეები კიდევ ერთხელ გილოცოთ ტელევიზიის დაბადების დღეს და ბევრ სასიხარულო მომენტებს, კადრებს და ცხოვრებისეულ ამბებს გისურვებთ, დაგემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა, ესე იგი, დღეს გამოიდარებსო, ძალიან კარგი. 6-დან უკვე საფუძვლიანად გამოიდარებსა მე ველოდები ამ დღეს, იმიტომ რომ ნამდვილად არ იყო ნანატის წვიმა, რომელიც დღეს ბათუმშია და გუშინაც იყო, არ დაგვიწყებია რამდენიმე დღიანი უსასრულო დაუსრულებელი წვიმა და ამინდეთ ყოველად არ გავაგზავნეს საუბარი, რამდენიმე წუთის წინ ჩვენ გავიხსენეთ აჭარის ტელევიზია და პირველი ამინდის პროგნოზი როგორ გადიოდა ეთერში და მან შემოგვერდა და კიდევ ერთი ჩვენი ძველი თანამშრომელი ასე ვიტყოდი დურსუნ კონცელიძე და როგორც გითხარით დურსუნს თავის რუბრიკაში ბოლო ნაწილი ჰქონდა შემორჩენილი დათმობილი სწორედ ამინდის პროგნოზი და მაშინ არ ვიცი აი სასწაული იყო რომ რამე გადაგემოწმებია გადმოგემოწმებია და დურსუნ გახსოვს ერთხელ ეთერშიც როგორ ლაპარაკობდა გამო და კი კურიოზი იყო ეს მეთქ რომ აი ახლა შენ თვითონ გაიხსენეთ შემოკარგო. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით აქციონ ტელემაყურებლებს. მოგესალმებით შესანიშნავ წამყვანს. მადლობა. გილოცავთ დღევანდელ დღეს ყველას 4 ნოემბერი ჩვენთვის. პირადად და არა მარტო ჩვენთვის ძალიან ღირსშესანიშნავი და დასამახსოვრებელი დღე არის. ყოველთვის მახსოვს 10 წელზე მეტი, თითქმის 14-15 წელი გავატარე აჭარის ტელევიზიაში. დილიდან თავყურსვამდებით ჩემ კოლეგას, რომლებიც ჩვენი წინამორბედები არიან ასე ვთქვათ, რომლებიც მეტრები არიან ტელევიზიის და დაგხვდნენ ტელევიზიაში და დილით რომ მოვდიოდი გადაცემაზე თქვენთან დავინახე ჩემი კოლეგა მარინა მანჯავი და ჩვენ წლების განმავლობაში ვიჯექით ერთ პატარა ოთახში. მაშინ თანამშრომლობდი რიგით კორესპონდენტად ქართულ რედაქციაში, საზღვარგარეთ მოუწოდების რედაქციაში და რა ვიცი და ერთ-ერთი ალბათ სამახსოვრებელი პოპულარული იყო და როგორი ნაოსნობი ინტერესები ადგენდნენ ხალხს შენს რუბრიკას და მახსოვს ერთი შემთხვევა როცა ამინდის მოძიება ვერ შეძლო და ისმიდა რომ შენ თვითონ მოყვა თავის ქება გამომივა ალბათ ტრადიციული რუბრიკა ნაოსნობის შორეულ გზებზე რომელიც 90-იან წლებში მოგეხსენება საქართველოს საზღვაო სანაოსნოს პოპულარობით ძალიან დიდი განხილვა წარმომიდგენია უბრალოდ ტრადიციული პარასკევის რუბრიკა და საინფორმაციო გამოშვებები მთავრდებოდა მხოლოდ ჩემი ტრადიციული რუბრიკით ნაოსნობის შორეულ და მახსოვს მარინაც, მახსოვს წამყვანებით და აცხადებდა რომ დღეს პარასკევია გადაცემა დაიმაყურებლა როგორც ყოველთვის ტრადიციისამებრ საინფორმაციო გამოშვებას დაასრულებს ჩვენი კოლეგები დურსუნ კონცელიძე და იწყებოდა ჩემი კადრები, მიდიოდა კადრები, პირველი ინგუსტაცია იყო რომლის რეჟისორების რეშფოთი გადაცებული რეპორტაჟები ფოტოშორის დიახ ვაშუქები არა მარტო ამ ტრადიციულ რუბრიკას ეს 93-14 წლიდან უკვე ეთერში გავიდა პირველი ტრადიციული რუბრიკა იყო და ძალიან დიდხანსი არსება თითქმის აი შინ არ შეგვიძლია იყო ბატონო დურსუნ ჩვენს რომლისთან წერილებს კითხულობდით თუ ანუ არა ეს იყო ხომალდების პოზიცია ჩვენი მეზღვაურების ერთ-ერთი ტელექსი ასეთი სტუარის რომელიც მოდიოდა საქართველოს საზღვაო სანაოსნოში შემდეგ ჩვენ მივდიოდით ეს თარგმნებოდა ინგლისურიდან ახლა დიდ ციფრებს არ წარმოადგენდა იმდენად არ იყო შეიძლება მაგრამ დაკეთა ქონდა ძალიან დიდი წარმოიდგინეთ არა მარტო მაშინ არამედ დღესაც ყველა მეორე მესამე ოჯახი ეს მშობლები, მეუღლეები და ხშირ შემთხვევაში იყო ხშირად კურიოზები, რაღაც მიზეზების გამო, როდესაც არ გავიდოდა ან დააგვიანდებოდა თავის ქებაში არ ჩამომართოთ, იყო მეორე დღეს აყალ-მაყალ დატო არ გავიდა რუბრიკა და ირეკებოდა ზარები და სად არის და ერთხელ მახსოვს მოვდივარ დილით მივლინებაში ვიყავი და მოვედი შაბათია დილით და ხალხი დამხდა ტელევიზიის რა მოდიო დაცალ მეუბნება შენთან არიან კითხვა რა ხდება და მეზვაურის თოლები. და სადაც მე ვიციოთ ნება მამიწიო, ნება მამწო მაღალიო და მე ვაღამე არ გამ თეთრად გავათენე რო სად არის და ზურგსუნიო სად არის რუბრიკაო. ანუ სულ სხვა მოლოდინი იყო იმ დროს ან ტელევიზიას ხანაირად ელოდებოდა. სულ სხვა კიდევ ამ რუბრიკის მოლოდინი იყო დაეძაუარებოდა. რა თქმა უნდა ეს ერთ-ერთი ტრადიციული გადაცემა როდესაც მთავრდებოდა და აი მაშინ იყო პირველი საინფორმაციო გამოშვება ადრე როგორც ასეთი როცა შეიცვალა სტატუსი ხშირ შემთხვევაში ჩვენი თავარეჟისორის და სამხატვრო ხელმძღვანელის დავალებით მიიღებოდა ხოლმე ამინდის ბიურო რომ ძალიან ამაზად თავდებოდა ეს გადაცემა მარინას ახსოვს და ყველას კადრები მომდიოდა ზღვის და ამ ტიტრის მეშვეობით ან უკვე გქონდა ამინდი და უნდა მიგვეყოლებინა როგორც ასეთი ამ ტრადიციულ რუბრიკას დამთავრდა ვინც სად იყო მაგალითად კაჭარავას სად იყო ეს გემის სად იყო ეს მეზღვაურის როდის ჩამოდი ჩანახატებით მიყვებოდა ამ გადაცემასთან ნუ სრული დიდი ყურადღება და პოპულარობა მომიტანა ამ გადაცემამდე ჩვენი დღეს იწერებოდა ეს გადაცემა და ისუათაც იყო პირდაპირ ეთერმა, იმიტომ რომ მაგას შრომატებებიც იყო და ამინდი იყო შერჩენილი და ფეუბნები რაღაც ძველი არის და ხო ახალი არ ამბობს ახალი არ ამბობს და ეხლა ნუ არ გაჩერდებიო მიუმატე 1-2 გრადუსიო სისტემა და მიუმატე ახლა ჰიდრომეტრი მოდით ხვალ მოსალოდნელად ცვალებად მოგრუბულობა ტემპერატურა ხედავ რომ ეს არის კარგად მახსოვს ნოემბრის თვეში ციტრუსოვანთან აპრილში პერიოდია ხოდა ხედავ რომ ამინდი არის სექტემბრის და რესურსი უნდა რომ მითხარ 1-2 თვის ზიანია ხოდა მიამატე უპიო თამაში წერული იყო მახსოვს მიამატე გრადუსებიო და მივამატე გრადუსები და შოთაზოიძე არის დირექტორი დილით მებარები კაბინეტში რა მოხდა ისმე დიასამიძე ჰიდროელექტრონიკა 25 ქარი რაღაც ქარი იყოს და აგვიღებს ფაბრიკეოსო და ქარიშხალი გამოახარა ტორნადო დიდი ბოდიში ბატონი შეთმენხარი ამინდი სექტემბრის იყო და სექტემბრის ამინდი ნოემბერში იყო და მე ვითხარ ისე ცოტა მეტი მომივიდა მომატება გრადუსებს და იყო ასეთ შემთხვევაში და რა ვიცი ხო ახლა ტექნიკურად აკეთა მე არ ვიცი როგორ გვაქვს აი მითხრა მინიკომ ერთი ეპიზოდი გამახსენდა ამ ტექნიკას გვაქვს მინდა ძალიან მოკლედ და ლაკონურად გეტყვით აი რამდენად გაურკვევლობა და გარდა იმისა რომ ეს გადაიარაღება თუ აღჭურვილობა არ მქონდა ამდენად ეს ერთ კამერაში ხოჭეღან ხონახეთ დაბნეული ვიყავით ერთი კამერა ანეთებოდა ვიყურებოდით ერთ კამერაში და ეს იყო და ხმის ჩაწერა ყველაფერი სტუდიაში ხდება ტექსტით მოგდივარ და სტუდიაში ვწერდით ხმას რაღაც არ ვიცხმები ის ჩამწერთან პრობლემა იყო და სტუდიაში შემოვედი ხმები უნდა ჩავწერო და ირაკლი ბარამიძე ჩვენი ძირითადად ირაკლი ბარამიძეს ის ახლა იქეთ საერთოდ ხონდა მე ვდივარ აი ამ სტუდიაში ვდივარ და ხმა უნდა ჩავწერო ჩქარა მოვედი რომ გადავაზო ტექსტი ვასწრებ რა ჩაწერა და რომ დავჯექი მაგიდასთან დევს აი ჩაულებრივი სახელურები ის სახელური და მოკიდე უნდა გადავდო ეს სახელური მაგრამ მაინც კითხე მითხარ ირაკლი ეს რატო მომივიდა თუ რა უნდა ხა ჩამწერ მაგიდასთან და ირაკლი რატო დევს მეთქი ეს სახელური აქვს ხო ვეკითხები და ირაკლი მითხა მარი ეს სახელურიო კარგადო დაიჭირეო მეტრა იმიტომ რომ ხმებიო არ ნეწე არასწორად რაღაც ხმები შემოწიფო და ესო აძლიერებს და მოკეთ კარგად დავიჭირე და დავიწყე ეს კითხვა და ჩაწერა და შემეშალა და ჩქარობ მოსწრებაზე მაქვს ეს ხმა გადასადები და შუაში შემეშალა რო შემეშალა ეს კარგად გავისწორე ხელ მეორე ჩავწერე და იმდენად ვიყავი ამას ჩაბღაუჭებული რომ გავედი სტუდიიდან ავედი ზემოთ სამონტაჟში შევედი ხმა და დავინახე რომ ეს სახელური მიჭირა ხოდა გამოვარდე იქიდან და გადმოვიხედე იქ აივანზე ოპერა ბიჭებთან გადმოვიხედე და მეუბნები ირაკლი მე გამყევი ირაკლი ეს მეთქი სხვა ხო დაჭირდება სხვა რომ და იქ რო აჭდა ხორხოცი It would never be a head. Well, Johnson danced the back in Ramakati, Ratsimasanico, Natsuba, Sandak, Ashirabi, or Marinam Cargo, Naturalist, Garnishness, Sarakia, Mines, some bitched out, the Christian Kosh, Italian, Stipuletani or Antrom, Ertigana Teba. Purchase the debate till the Italian tuli or make it internet portatili management. Not Patara ganska debda mire sa informaciju za debda kada dida sa informaciju. Taj periodija šukhebi problema hogahto taj organizacijan šukhebi problema istetirom odioda gami tormete shelebda itkeboda mere sitotlebatumshi khob zareulebi isteseda ჩვენი დღეს გრიგოლ რეკას ტელეფონს სადიყო ეს არც მოტოროლები არ იყო ამ ხელა გამოსული ეს იყო 92 წელი წარმოიდგინეთ და რეკას თავარი რეჟისორი ჩვენი სამხატვრო ხელმძღვანელი ეხლა სმოკინგი ჩაიცვი და ჩქარაო დედამ მითქვა რა ხდება ჩქარა ახლა შუქი მოვიდა გადაცემებში ხარდა და ჩემი ჩანაცვლება შირაც იყო ჩანაცვლება და განცხადებები მაინც წავიკითხოთ ეს მთელი ამბები და არის ესეთი სიტუაცია მიმდინარეობს ჩვენთან ცნობილი მექსიკური სერიალი ველური გული. მე ვუახად არ გამოვთქვი რაღაცა და ეს არ გავიდა წინდრით იწერებოდა 1992 სერია მეცხრე სერია და მე უნდა გამომეცხადებია პატაკაკაურძე ვეუბნები ეხლა მაგას რო დაამთავრებ განცხადებას და დრამატულ თეატრში რა იყო საქველმოქმედო განცხადებები ხშირად იყო რაღაცა და ეს უნდა გამოცხადდა არ იყო დაწერილი ახალ ბედა დაწყებული ახლა რაღაცა და ხო იცით პირდაპირ ეთერი პირდაპირ ჩაქსამდენ ეს მომბალური ნუ მოგცემდა სიგნალს ეს უნდა გამოგეცხადებინა და აი ვიწევ რომ დავამთავრე განცხადები და პატიჩამო ტელემაყურებლებო როგორც იცით მიმდინარეობს მექსიკური ტელესერიალი და ვერო მექსიკული ტელესერიის რაღაც მიზეზების გამო გუშინ ვერ შემოგთავაზეთ ეს გადაცემა ეს ფილმი და ვატრიალებთ და ველური რაღაც ბაილე იმდენად ისახენ და გაგიჟდა რა ისტორიებს და ნახეთ ფილმი ნახეთ ფილმი. Აკო გეჩხუბე მონიკა ნახონ. დია ველური გული მექსიკული ტელესერია და ბევრი ასეთი კურიოზები იყო ეთერში ერთხელ ჩემი პირველი ესეთი კორესპონდენცია და კორესპონდენტობა ჯეკდელე ვან გობრონიძის დროს რომ მოვედი ტელევიზიაში კარგად მახსოვს სიუჟეტებს ნუ გამოწმებდენი კადგარე ტექსტი შენი შესაძლებლობები რაღაცა ჩვენ სწავლობთ ეს წლია და დაგხვდა ჩვენ მარინა მანჯავიძე მარინე ანდღულაძე ჩემი ქეთევანო სტეფაიშვილი და სხვები და ჩვენ ვიყავით როგორც ასეთი მეორე პლეია და აი ეს იყო 90-იანების ბოლო 90-იანების დასაწყისი და ეს მეტრები თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ რომ მოვედით, ესენი იყვნენ როგორი ვარსკვლავები, დღემდე როგორი ვარსკვლავები და ჩვენ სწავლობდით მაშინ. და კარგად მახსოვს ტექსტი როგორი წერებოდა ისე და ძალიან დიდ ყურადღება იყო საერთოდ ჯერ ჩემ რუბრიკას დავიწყებდი გადაცემების გაკეთებას და ხშირ შემთხვევაში სიუჟეტები კეთდებოდა მე რა თქმა უნდა წამყვანები და ახალბედა რო ხარ ხო იცი ხვეწები და მანანას ჟენს ვუბნები მანანას დღეს ჩემი ასეთი დიდი რეპორტაჟია არ უნდა დაგავიწყდეს რომ ეს უნდა გამოაცხადონ ჩვენი კორესპონდენტი მაშინ სიტყვა ჟურნალისტი და რაღაცები არ შეიძლება და არ ქონდა სტატუსი ჟურნალისტის ერთ ორ ადამიანს თუ იტყოდნენ რომ აი ჟურნალისტია და რაღაცნაირად რომ გამოცდილება არ იყო და თავდება გადაცემები და რაღაც ჩვენიო პორტის მომხილველი ეხლა გააკეთებს რაღაცა გვარების ჩამოთვლით არამენ გამოგზა იყო ყველა ძალიან დიდი ყველა თავისი აგური აქვს გოგოებო დატებული ისე როგორც თქვენ აგრძელებთ ახლა და ძალიან დიდ საქმეს აკეთებს და უზარმაზარი გუნდია უკვე და ამხელა ის ტრიალებს უზარმაზარი საქმე გააკეთებს და აი ყველას მინდა მიულოცო ვინც გვიყურებს ახლა ვისაც ყოველთვის ახსოვს დარწმუნებული ვარ ეს დღე ვინც აღარ არის აი ეს პირველი ადამიანები ვინც შექმნა ეს ყველაფერი ბევრი აღარ არის უკვე და აღარ მინდა გამიგრძელდეს ყველას ბულოცავთ დღევანდელ დღეს წარმატებებს უსურვებ და ყველა საქმე ძალიან მნიშვნელოვანია ის მაშინ რაც გაკეთდა და ყოველთვის ესე დარჩება ხა ისტორია რაღაცას დაწერს და გინდა არ გინდა უკვე დარჩება ისტორია დაწერილი ისე იგი გითენდებოდათ და გიღამდებოდათ რომ ალბათ ახლა მიიხსნოდით საკოს და ვერ გადავდოდეთ თუკის მოსვლას რომ გასულიყავით ეთერში თუმცა ეს ამის საშუალება არის ყოველთვის და ჩვენს ეთერში გაწერილია ყოველთვის და ჩვენთან ახლა რუბრიკა შენი კერძის დროა რომელსაც ქეთა თხილაიშვილი გაუძღვება ჩვენი ახალი კოლეგა ახალი თაობა სიმბოლური ალბათ ჩვენსაც რომ აქ წარვადგენთ ნახოთ ჩვენი კერძი იქნება თქვენი კერძის იდეა გახდეს ეს გამარჯობა, მე ქეთა თხილაიშვილი ვარ და დაგიბრუნდით მორიგი რუბრიკით. დღეს მე მოგიწერებთ ძალიან საინტერესო და გემრიელ რეცეპტს. ამ შემთხვევაში მე მაქვს პომიდორი, ბუნარიყველი, რომელიც ყველგან იცავება, კეჩუპი და ასევე დაშავარია ბურგერის პურები, რომელიც ძალიან მიყვარს ზედმეტად. პირველ რიგში გავწიქ ბურგერის პურებს ზემოდან, რომ დავტოვოთ ადგილი მოსწავლების შესაძლებლად. შემდეგ შუაგულს ამოვიღებ. შევაჩვენებთ რომ ამაზე გავაკეთოთ, იმიტომ რომ ამაზე გამოვიდეს. დაახლოებით ამ სას გავაკეთებ დღეს. პური არ გაჭრათ შუაში, გაჭრათ ზემოდან, იმიტომ რომ შუაში რო გაჭრათ პური, არ დაგრჩება თაგვანის ადგილი ამ დარჩენილი მოსწავლების შესაძლებლად. და მაგასაც აქვს მნიშვნელობა და უნდა მივაქცეთ ყურადღება. აი ესე, სამივე პური ზადავი შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგი ტალღზე და ჩავაწყოთ ნებისმიერი სახეობის ზეხვის ჩვენს პურებში. მე მაგალითად პირადად ეს ზეხვი მეყვარს ძალიან. ნებისმიერი შეგიძლიათ გამოიყენოთ. თქვენი სურვილით. შეგიძლიათ ორი ფენა გააკეთოთ, შეგიძლიათ ერთი ფენა გააკეთოთ, შეგიძლიათ საერთოდ არ უხსნათ ზეხვით. შეგვიძლია უკვე ჩავაცხადოთ კეჩუპი, შეგიძლიათ ასევე ტომატის ყველი სამსაოსი გამოიყენოთ. ესე ყველი სურვილით. შეგიძლიათ ასევე მაიონეზის უხსნათ. ნებისმიერი საოცით იქნება გემრიელი. ზედმეტად როგორც დიდი ბურგერის მოყვარული, ვიდრე კეჩუპი უხდება განსაკუთრებულად. ბუნარიყველი, რომელიც ყველგან იშოვება და ალბათ ყველას მოეპოვება სახში. მე არ ვარ დიდად ყველის მოყვარული, მაგრამ ვიცი, რომ ბუნარიყველი უხდება ბურგერს განსაკუთრებით. ზოგადად არა მარტო ბურგერს ყველა იმ კერძს, რომელიც შეიცავს ზეთს და ესეც ინგრედიენტებს. აი ესე. კარგად ჩაუბრუნდეთ ახლა ეს ჩვენი ყველი და ზეთხვი. ისე რომ დაგვცეთ ადგილი პომიდორი. ავიღოთ 10 ხვალ და 10 ხვალ გაჭრილი პომიდორი. აი. უამაზესია, მინდა ვთქვა, სამამაზე ფერებია. დაბოლოს დავამატოთ ნებისმიერი მყარი ყველი, რომელიც მარტივად ხდება. ზემოდან, რომ აი გამოცხობის დროს ზემოდან დაადნეს და ხო გემრიელი გამოვიდეს. ახლა გადავიტანოთ ნებისმიერ საცხობ ფორმაში. საშუალია საცხობ ფორმაში იყოს მოსახსენებული პერგამენტის საღლავი და ეს ჩვენი ბურგერები არ მიიწევს ფორმამდე. ახლა ეს მოვათავსოთ გუმოვში დაახლოებით 15-20 წუთი აკეთოთ გადით. ჩვენ ახალ თაობას ძალიან დიდი მადლობა ქეთა ამ არჩეულებრივ რეცეპტისთვის. Ჩვენ კიდევ დაგიბრუნდით დღეს ყოველს გეტყვით კიდევაც ხოლმე დღეს არის 4-იანი წელი აჭარის ტელევიზია იუბილარია და შეგვისრულდა 27 წელი ბატონი თურსკუნი ქალბატონი მარინა რიანთან ერთად და ბატონ თურსკუნის საწყო საშუალება რომ მიულოცოს ყველას აბსოლუტურად ეს დღე თავის კოლეგებს და მაყურებლებს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ყველას 4 ნოემბერი შესანიშნავი დღე რომელიც უკვე 27 წელია და მეტი ჩვენს მეხსიერებაში არის და მინდა მოვეფერო ყველა ჩვენს თანამშრომლებს, ყოფილს, დღევანდელ თანამშრომლებს უსურვო კარგი სატელევიზიო ეთერი, კარგი ხარისხი, კარგი მუშაობა და ყოველივე კარგი. Დიდი მადლობა მოწვევისათვის გოგოებო და ჩემთვის დღევანდელი დღე რამოდენი წლების განმავლობაში უკვე პირდაპირ ეთერში არ მიმუშავე და ძალიან სასიხარლო დამაღებებელია. და კოლეგებს მარინა დიდი მადლობა და თქვენ დიდი მოწვევისათვის გილოცავთ ყველას ამ დღეს შესანიშნავ დღეს. და ჩვენ საუბრობთ ტექსტებზე და გუშინ როდესაც გეგმობდით ამ გადაცემას ქალბატონმა მარინამ ესეთი რაღაც გითხრა რომ არ უყვარდაო როდესაც ტექსტებსო მაძლევდა ბატონი გოგი მურვანიძეო იმიტომ რომ ყველა გულწრფ კითხულობდი არასწორად. მომასალია. გოგის მაბრაზებდი მაგ მხრივ მაბრაზებდი გოგის. ჩემი საყვარელი გოგი პირველი დღიდან ერთად რადიოდან მოვდივართ მე და გოგი ერთად და ჩემი უსაყვარლესი ადამიანი და მეგობარია რა თქმა უნდა. თუმცა სპორტთან ცოტა მწყრალად ვიყავი გოგოებო. ეხლა უფრო გარკვეული ვარ კიდე და როცა თავდებოდა საინფორმაციო იყო ხუთი წყობა როგორი არის პოლიტიკა, ეკონომიკა, განათლება, ასე კულტურა და სპორტი. ხო სპორტით თავდებოდა და გოგი მაწვდიდა ხოლმე მას ინფორმაციას ამ გუნდების შესახებ რაც იყო. და გუნდების სახელები და გუნდების და ერთიც მოვიდა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეთყობა. მხოლოდ საფეხბურთო რაღაც იყო რა ესე სპორტული დიდი მოვლენა და ჩამოთვლილი იყო მთელი გვერდი ჯერ რუსე მოვიდა და გადმოიხედა და რეჟისორს ეუბნებოდა სტუდიაში ვინა ამანჯავიძეა ის კითხულობდა იმიტომ რომ ესე იგი ატანა არ ქონდა ჩემი ამ კუთხით ვამბობ როგორც მისი რუბრიკის გაძღოლა და მე კიდე ჩემი მხრივ სულ ვეხოწებოდი გოგი გეხვეწები შენ თვითონ წაიკითხე მაგრამ ზოგჯერ ემთხოვდა გოგი დაჭერწული იყო რადიოშიც ხონდა გადაცემა და თუ ემთხოვდა მე მან და მოკეთ შემომიტანეს ერთიც ესე შემომიტანეს ფოცელი მთელი გვერდი არის წავწე და ესიც არის როცა ვამბობთ ხოლმე ღამის პირველ საათზე მოვიდა შუქი და შესრულდა ეთერში და როცა მომიტანეს და დავხედე რომ მთელი გვერდია ნუ ეხლა უკვე და მეცა რასაც ხია მაგრამ ну უნდა წავეკითხო და მახსოვს საფეხბურთო გუნდები მხოლოდ ამას მოუგო ამასთან წააგო ამასთან მოიგო მხოლოდ ეს იყო მთელი გვერდი და მივედი წავეკითხე ერთი გუნდის შემეშალა წავეკითხე მეორე გუნდის შემეშალა მესა აიაქსი რაღაცა მეორე და ბოლოში რო ჩავედი ჯერ ფიქრ არ მომიდგენი ახლა გოგი რა დღეში არ შემომივარდეს არ გამბუდგუნა ფიქრობდა თან ფიქრობ ხა მაყურებელი ვინც იცის ეს სპორტი კაცო ყველა ჩემსავით ხო არ იყო რა გოგო ბოლოში ჩასულ სამიტყდა ისტერიული სიცილი ნერვიულობისგან და სიტუაციისგან და ესე როგორც ჩანს მეორე დღეს მეურდე დიდი ამბავი იყო ამ თვითონ რაიმე რააცინებდა რააცინებდა გამოხიზლდა ხალხი თუკი მოდიოდა დიასახლისები თან ტელევიზორი ჩართული თან საქმე ამ ქალები შეიძლება და ჯიჯი გვისწორებს ხოლმე მაგრამ ჯიჯის არასდროს არ ეშლება ჯიჯი გულამშვიდობის მოგესალმებით ხანი შედალია ჩვენ როგორი რეაქცია გექნებოდა ამ სიტუაციაში ალბათ იგივე მაგრამ გოგის რეაქცია მოგესალმებით და ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს განსაკუთრებით ამ დოქტორთან ხალხთან მანისულობთ მაგრამ გვერდზე გავიზარდე და მიხარია რომ დღეს თქვენთან ერთად ეს სტუდიაში ვარ და თან უხერხულად ვარ იმიტომ რომ რაღაცა შეერთი ძალიან დამაყვა ადამიანებთან და განსაკუთრებით გილოცავთ თქვენთან მოკლედ უნდა ვისაუბროთ ახლა სპორტზე ძილის თავგასი სპორტის დრო გილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით დღეს 4 ნოემბერია ჩვენი არხის დაბადების დღეა კიდევ ერთხელ ყველას განსაკუთრებით ჩვენს კოლექტივს და პლუს ამას ჩვენს მაყურებელს ულოცავ ამ დღეს დავიწყოთ სპორტზე საუბარი და დავიწყოთ ფეხბურთით მიმდინარე შაბათს კვირას გასულ შაბათს კვირას უფრო სწორად გაიმართა მორიგი ტურის მატჩები ბათუმის დინამო საკუთარ მოედანზე დაამარცხა თელავი ანგარიშით 1-0 მარიო ბალბურდიას გოლით შეძლო ბათუმელებმა მინიმალური ანგარიშით 1-0 დამარცხება თელავის და თელავისთვის ძალიან ცუდი შედეგია მათ გადარჩენისთვის ბრძოლა უწევთ და ეს წაგება მათთვის ძალიან ცუდი იყო ნახოთ სხვა შეხვედრების შედეგები როგორ გადანაწილდა გუნდების დაპირისპირების დროს მოკლედ დინამო ბათუმი თელავი 1-0 უკვე გითხარით დილა ქუთაისის ტორპედო 1-1 დინამო თბილისი იბერია 0-2 გაგრა სამტრედია 2-1 და ფოთის კოლხეთი სამგურალი 1-1 ნახოთ სატურნირო მდგომარეობა როგორ არის იბერია 1999 თამაშთან 64 ქულით პირველ ადგილზეა ტორპედო მეორე ადგილზეა 61 ქულით ხოლო დილა 31 თამაშიდან 59 ქულით მესამე ადგილზეა იკავებს და ბათუმის დინამო 31 თამაშიდან 59 ქულით მეოთხე ადგილზეა ნახოთ შემდეგი ტურის ანონსი რომელიც პარასკევს და შაბათს გაიმართება იბერია დილა შეიძლება ეს თამაში საჩემპიონო იქცეს საჩემპიონო ჩავთვალოთ, იმიტომ რომ იბერიას ძალიან დიდი შანსი აქვს გახდეს საქართველოს ჩემპიონი, ასევე ქუთაისის ტორპედო ბათუმის დინამო ესეც ძალიან კარგი და საინტერესო თამაში უნდა გამოვიდეს. შაბათს ნოემბერს სამტრედია დინამო თბილისი, თელავი, კოლხეთი და სამგურალი გაგრა, მოკლედ როგორც ხედავთ, დასმის ფაზაში შედის საქართველოს კრისტალბეთერონ ლიგის გათამაშება და უფრო საინტერესო ხდება ამ ჩემპიონატის სფერო. ნახოთ ბომბარდირები პირველ ადგილზე ბიორიონსტენია 21 გატანილი გოლით, მეორე ადგილზე ვოლტერია გორიზილას ფეხბურთელი, ხოლო მესამე ადგილზე გიორგი კოხერიძეა 14 გატანილი გოლით. მოკლედ ბათუმელები ამ სიაში, ამ ათეულში არ არიან და მოკლედ კარგი იქნება მომავალი სეზონიდან უფრო მეტ ფეხბურთელს ვნახავთ ბომბარდირთა დავაში ბათუმის შემოქმედებაში. გადავინაცვლოთ ახლა სარაგბო სამყაროში, რაგბის დიდი ათის გათამაშებაში საინტერესო მატჩები გამართა. პოლისის კოჩები ლელო თბილისი 27-18, ესე დასრულდა შეხვედრა. ხვამლი თბილისი ყაზბეგი 38-26, არესი ქუთაისი, აიე ქუთაისი ორი ქუთაისული კლუბის დაპირისპირება იყო, რომელიც პირველ მეორე ადგილზე არიან. არესი ქუთაისი გახდა გამარჯვებული 27-21 და ბათუმმა ტაოს მოუგო 30-23 საკმაოდ საინტერესო თამაში იყო და ბათუმელებმა საკმაოდ გამოიწვიეს საკომირო მდგომარეობა. ნახოთ, აია ქუთაისი, არესი ქუთაისი 27-24 ქულით პირველ მეორე ადგილზე არიან, ხოლო ბათუმელები 7 თამაშიდან 16 ქულით მეექვსე ადგილზე არიან. და გადავინაცვლოთ კალათბურთში, ბოლო ინფორმაცია კალათბურთში მოკლედ ბათუმელებმა იმარჯვეს ორბი გურჯანი 80-93 ესე დასრულდა გურჯანის გამარჯვებით ვიქტორიანი გილის აკადემია ივერიონი 84-92 ივერიონმა იმარჯვა კალათბურთის აკადემია ქუთაისში 92-90 ძალიან მაგარი თამაში იყო მე ვიდადაც თვალევადენია შეხვედრა და ძალიან კარგი შეხვედრა იყო და ბათუმი ამრა 84-66 ესე დასრულდა შეხვედრა ნახოთ აქაც სატურნირო მდგომარეობა თეთრეულა პირველ ადგილზე 8 ქულით, მეორე ადგილზე ივერიონია, მესამე ადგილზე კალათბურთის აკადემია, ხოლო ბათუმელები 3 თამაშიდან 5 ქულით მეხუთე ადგილზე არიან. მოკლედ საინტერესო შეხვედრები იმართება კალათბურთში. ესეთი იყო სპორტის მოკლე მიმოხილვა, რომელიც შაბათ კვირას საქართველოში გაიმართა. ეს კი მთავარი თემა ჩვენი სტუმარია ჩემთვის ძალიან საამაყო ადამიანი, რომელმაც შემიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი ადამიანი რომელიც შემაყვარა სპორტი, ეს არის გოგი მურვანიძე, ბატონ გოგი. გილამშვიდობისა მადლობა დილიდან ჩვენთან ერთად გილოცავთ ტელევიზიას და მადლობა იმ გატარებული წლებისთვის და იმ სპორტული მოვლენების გაშუქებისთვის, რომელიც ამ წლების განმავლობაში მოგიწიათ ჩვენთვის, მაყურებლისთვის, როგორც კოლეგები მისევათ ერთმანეთთან, გავიხსენოთ აბა პირველი ნაბიჯები თქვენი ტელევიზიაში. ვიცი მითხარით რომ გახსნით დღიდანვე ტელევიზიის თანამშრომელი, მანამდე რადიოს თანამშრომელი იყავით და დიდი ხანი რადიოში სპორტს ასაკეთებდით და სხვა მიმართულებებიც გქონდათ. მანდო გიჟი რაც რაღაც გაიბინეთ რომ 3 წელი და საიუბილეო თარიღს ვიზიარებთ 20 წელს აჭარის ტელევიზიის. ნუ საუბრობთ ხშირად სპექტაკლებზე მინდა ვისადგინოთ შემთხვევით თვითონ ჩვენგან შემსაყვარელ ადამიანებს, ჩემი მშობლიური აჭარის ტელევიზიის ყველა თანამშრომელს ულოცავ აი ტელევიზიის დაბადების დღეს. უსულებ გამთელობას, წინსვლას გახარებას და თავარი შემოქმედებით ამატებს. რაც შეეხება ახლა იმ პირველ გადადგმულ ნაბიჯებს, კარგად მახსოვს ყველაფერი ის პირველი დღეები, ის ხელოვანება მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვის უცხოარი ხო მიკროფონის სტუდია, იმიტომ რომ მე აჭარის რადიოში უკვე გამოსულა რატაკოლია მქონდა ყველაფერი, მაგრამ მაშინ ტელევიზია უცხო ხილი იყო, აღჭურვილობას რა შედარებაც სადავე დამიცა, ისეთი განსხვავება იყო, ფირი ფიქსდებოდა თბილისში, ჩამოდიოდა გვერდ 2-3 მეტრის დაგვიანებული გამჟღავნებული ფირი და რატაკოლია იკარგებოდა ყველგან ოპერატიული ყველაფერი, მაგრამ მიუხედავად ყველაფრის ამისა, საოცრად დიდი პოპულარობით აღგებდა როგორც აჭარის ტელევიზიის ყველა გადაცემა, ასევე რატაკოლია სპორტი. პირველი სპორტული რეპორტაჟი თუ გახსოვს და პირველი სპორტული სპორტ ტრანსლაცია, რომელიც პირველად გავიდა, როგითხენჯი, პირველად იყო გავიდა სიუჟეტებად გაგზადებული და როგორ ამდენად გასაკურილად იყოს არაპოპულარული ახლა დღეისათვის მოხდა ეს სპორტი. მე ვლაპარაკი მაქვს სპორტული ბათუმის პიონერთა პარკში ნახევარწრიული არსებული ტირი და სრულაში იყო ტირი იყო სხვადასხვაგვარი ჩამომივიდა ტირი გამზადებული პირველი საკალათო პირველობა იყო ის გავაშუქეთ და ასე მე ცალცალკე ყველა რეპორტაჟები თამაშები ყველა სახეობაში რაც გიდართებოდა ასე 2-3 დღის დაგვიანებით გადიოდა ეთერში მაგრამ მნიშვნელობა რა თავი იყო რომ ჩვენ ვაძლევთ პროდუქტს აჭარის მოსახლეობის მოსახლეობა და საქართველოს მოსახლეობა ხედავდა უყურებდა იმ სპორტულ მოვლენებს, სადაც იმართებოდა ტელევიზიის ორი არ მქონდა და ამის ბრალი იყო. მართალია მარინა, ვიცი იყო თელი კუბიზებამდე დადიოდა ხანდახან ჩვენი თანამშრომლობა კარგად აღნიშნეს, შესაძლოა იმიტომ რომ ყველა საქმეობას ყველა ჭირდებოდა მისი სპეციალისტი ჭირდებოდა რასაკვირველია არა გასაკუთრებული არაფერი არ იყო მაგალითად გასაკუთრებული რასაკვირველია სპორტში თუ არის ადამიანს ამსტერდამის და იაქსი რასაკეთებს არა ამაგი დინიმები ეკრანი რომ მქონოდა ჯიჯი რომ იყო ზარმაზარი კანი ხურით ხურობდი წაგან მეც შემეშლებოდა ბატონო ჯიჯი კი ბატონო პირველი გილოცავ შემომარინა შენს რასაკვირველია უცვლოდ გილოცავ შენ ერთ-ერთი პიონერი ხარ აჭარის ტელევიზიის, სხვებთან ერთად ასრულებთ შესაყვარელ კოლეგებთან და მეგობრებთან ერთად და რეპორტაჟი ჯიჯი რას იყო პირდაპირ ტრანსლაცია, რომელიც გავიდა. ფერმუტი იყო პირველად, ფერმუტი იყო და ნუ რეპორტაჟის სახით ვთქვათ ეს იყო კარგად მახსოვს ყველაფერი, ეს იყო ლაჩხუთის გული ამ თამაში. ბათუმის დინამო ლაჩხუთის გული. ბათუმის თამაში კარგად მახსოვს რომ წავიყვანე რეპორტაჟი, თორე თბილისიდან ჩამოდიოდნენ ჯუღელი, სხვაები ჩამოდიოდნენ, მაგრამ მე თულესი მეტეოროლოგიური პირობების გამო არ იყო ფრენა თბილისიდან, ვერ ჩამოფრინდა ადგილდაცვლილი ერთ-ერთი ცნობილი ჩვენი კომენტატორი ნურზა ჯუღელი და ჩვენი ქართული ჟურნალისტების პატრიარქმა ჩამოუწოდებო ბარბა და უძლიერეს პროფესორ ჟურნალისტმა, რომელსაც თვით დათოქლებაზე რომელიც კურირებდა ამ გადაცემას, რასაკვირველია წინვალე ადამიანი, მან თხოვა რომ მიშვილე გამოდით გომარობიდან და ყოველგან მომზადებელი მე დავჯექი მიკროფონთან უკვე ეს ძალიან მარტივია, გახსნი ლეპტოპს, კომპიუტერს, ტელეფონს, სპორტის ნებისმიერი სახეობა. რანაირად ხდებოდა, აი თუნდაც მაკაოტო მაგასთან უწედით აიაქსი, როგორ იძიებით ინფორმაციას, რანაირად ახერხებდით მაყურებლისთვის მიგეწოდებინათ ახალი ინფორმაცია. ეს არის გიჯი რომ თქვა და ისე საქართველოს ჩემპიონატი რომ ყოფილიყო, მაშინ ასაკურველია გაბედავდა მაგას, მაგრამ იყო ადგილობრივი პირობა და არ მინდა ოპერატორის გვარდოს სახელი ახლა თქვა და I'm going to tell you about it. Challenge big that you are a must. That will Algina and Tariq to press any other, you would have said, I got a motor, you got a little Danish and not get the Danish and the Gam. I suppose Adamiani, a person who I go here would gather to the Nagli. He comes to what is here. Here we have a problem. Danish, not any time. When you got Chenda, all up the television is there. Bogiston, television, I let him have a mission. I'm very much. Hard to the middle. If I shot today, what is an ambulance? How much I got on any good Amanda? I Some of the other wouldn't consider it. Second, you Rakhtama Midos, Rakhtamagara, we should have done it. I would carry my car, Chemi had the Mulga Mark, Mr. Whatever. Should I mind the Palazza periodic and Palazza Samasovelli country and which was here very sportsman and television? No, there is a Italian Beverly, Master Reportage, Magalda. Shatwar Gareti dan. Onun bunu baktığımda ben rugby safran geçti. Rugby sertifisi safran kazanıp muhteşem bir kazanç kazandı. Şimdi ben rugby'de sabun ile yıkılacağım. Tabii ki öyle bir gerçek tamam. Tamam. Es. Tamam. ოთხოციანი ძლები ხო მაშინ ძლები იყო ეს კარგი პირობა იყო კარგი მე ადვილად მოვიკეთ კარგი დანიაში არ იყო იქ ახლაც არა გამიტანებული რა გვინდონეზი მაგრამ საფრანგეთში მოგება ეს იყო ძალიან დიდი ეთქოს სენსაცია ჩაითვალა და განსაკუთრებით მახსენდება სიამაყით ვიხსენებ ევროტურნირებზე ობილისთან ბელგრადში გაბართებას ეს იყო ძალიან დიდი და სხვათა შორის გლაზგოშიც იყავით გლაზგოშიც ერთგან ეკტავა გეთამაში მაგრამ ან მაქსოს გოლხემდე პარკის სტადიონზე ახო ერთ-ერთი ზენი იყო ხელებსაც კი მისი გლაზგოზე ფორმები ეცვა ესენი პილოტოყურებდი ასე გრაგოს ახლა მაშინ ადვილი არ იყოს და გარეთ გასულა არა ნამდვილად არ იყო ადვილი მაგრამ ობილისთან არ იყო ის კურიოზი რომ თემი ირონიით ვიყურებდნენ ჯიჯი რომ შევედით აი ეს საზოგადოების აკრედიტებული ჟურნალისტები ოპერატორები რომ ევედით სპეციალურად 15-16 წელია 16 წელი იყო და რომ ვიღებდით რომ ფავორიტი იყო ობილიცი თავისთავად შედი უნდა მოიყოს თამაში და მაგრამ თავი რა ჯიჯი ტექნიკაზე მარცხნდება რა ტექნიკა იყო ჩამოსული უცხოეთის ტელეარხები და ჩვენ ამოვიდგინეთ ალგან პეტრიკამი გაიციხო ეს ნომერი. პეტრიკამი იყო რომელსაც რო ჩართავდი, ტელეფონში წებდა რა მე ეჩმოდა. ყველა რომ მიხედა რომ შეიძლება აი ტელევიზია იზონიები. არ მოიწყება მათი სახელი. ფინა საიდან ჩამევიდე რა საკეთებე რა. არა მოუკეთ. იგერ თამაში და მე ამახილი ხარ. საერთოდ რომ მოვიდოდი და ხელს მართლები რომ ვილოცავდე რომ მახსოვს ეს ძალიან კარგად მახსოვდება. ერთამია რაც გასასვენებელი რომლებიც გავიხსენო იგი ბათუმის ნემოსტამაშების შიდაჩენ დონატებში გავიხსენო ის ალტუბუშის ზუგდიდში რართული იყო რეპორტაჟი ვიწერდით იქ ები ჩამოგონდა ერთად უკვე აჭარის მოსახლეობა უყურებდა იმ თამაშს ბათუმის დინამოს ყველა თამაშს ალტუბუშის თავი დავიდეთერი იყო და მაშინ სპეციალურად გვაძლევდნენ პატრონის მანქანა და პატრონის მანქანა მიუძღვებოდა ჩვენ მანქანას შეჭალხეთ ოპერატორს მაგრამ იქ რა ხდებოდა ამას კითხულობდა ვინმე აი თაზე წყალდუბოში ცხოვრება შეიძლება სექტოს უყურებდი თვალებში მე და ჩემი ოპერატორი ყველაზე უფრო ვიცი დაჭაბულობა იყო შეიძლება უხერხულობა იყო წაგებას აცეთ ექსტრემი იყო ერთგვარი მაშინ და კამერაზე ფიქრობდი უფრო კადა ფობხაზე იყო ჩვენი ოპერატორი რა ვქნი უყურებდა ამაშო რაჭველი უყურებდა წამოდი ჩქარა და კამერაზე ფიქრობდი ზედან 2000 დოლარიანი კამერა დაგამტროდნენ რა და არის წოდენ არ ასახები თავსო ბატონიდან ვიყავ აჭარის უკავაგადის უკასა მაგარი ჩხუბია და რომელი თამაში მე მაგალითად არ მახსენდება რომელი თამაში არ იყო ჩხუბი ადრესო აი ზუგდიდში ძალიან რთული იყო ზუგდიდის რეპორტაჟის წაყვანა ძალიან რთული იმიტომ რომ ცოტა ისეთი მაყურებელი ხარ წყალტუბოში რამდენჯერ აი პირდაპირ მიკროფონი გამომგდიდი ეხლა არ იყვი რომ ყველაზე კარგი პირობები გქონდა ყველაზე მეტი რეპორტაჟი ვიდი ბათუმის გარდამეტანი ყონია ლანჩხუთიდან აჰა და იყო ყველა მერი პირობები ახალი სტადიონი ყველაფერი ცულებული ეკრაფის შეუძლებს კურირებდა ხო ამას და მაშინ აღზრდებოდა ძალიან მაღალი დონე იყო აი ბოლოსკენ წავიდე და გვირჩიე ჩვენ თქვენს შემდეგ თაობას ასე ჩევი მოგვეცით მე ესისაც ბევრი ირაკლი ბევრი მუშაობს სპორტზე რა უნდა ვიქნაო და გავითვალისწინოთ პირველში ამას ამიტომ კომპლიმენტის სახით აღგევლები თქვენ კარგად ხართ გასულებული კარგად ელკვებით ამ საქმეში ძალიან კარგად დაწყებული და სოციალისტი ირაკლის ყველა ყურებს ის სპორტზე ამდენი წელია მუშაობდა ასე შეიძლება ჩვენ დაგება აქტივობა თქვენ კარგად ისეთ როგორ გაუწყეთ და როგორ გააკეთოთ ეს ამ თავარი ანალიზი ობიექტურობა საჭირო ჯიჯი საჭირო აუცილებლად საჭირო ობიექტურობა რომ როიცოდეთ კულტურულად გეტყვით ჩასაფრებული ჩვენი კურსემატყუება შეიძლება ჩვენზე მეტი იცოდეს ისინი არიან გათვისნოერები სპორტის ყველა სახეობაში ამას ემატება ტოტალიზატორთან მათი კარგი მეგობრული ურთიერთობა ხომ და ამიტომ თვითონ ნუანსსაც აქვს დიდი მნიშვნელობა ნუ ახერხებ თქვენ მაგრამ რა შენიშნები არ მოგერიდეთ არა შენიშნები არა იყავით ოპერატიულად დასაკურველია იყო არ ხადახან კი იგზნობა მე წინდა მაგდა იმიტომ რომ რასაკვირველია უდგებიო ჩემი გულია ბათუმის ძელმოდა რავი ხადახან წამძლებდა სული და უჭერდი უფრო ჩემი შოვლიგურნეოდა ხოდაჭი სამოსე გეტყვი მაგაზეებს გეტყვი და ბიზნეს ბოლოსკენს ზუგდიდში მქონდა ამფერი შემთხვევა როცა მე ზუგდიდის ოდიშნი იყო მაშინ შეგვიძლია მოვუდგებოდი იმიტომ რომ გადაჭერს ოპერატორს თავგადგა თავჯავანის მაღლა და მიმყავსებოდა და მანდამანში იმ ბენზე იგებდა ბათუმის მიდამო. ერთი ბურთი, მეორე ბურთი, მესამე გევიტანდი და 4 მტრალი ადგილობრივი თავჯებს დაგვრჩა თავზე. 25 ბეტეკამით. როგორ აგებს ზუგდის როდიშთან ვახებდა ვახებდა ეს გავიდა გადამოწმებაში და ნახევარ საათში უკვე ხელა სელაჭერე მეკითხებიან მეორე დღეს გოგენა გუშევაწყდა დასკომა გოგენა ხეთქი ყოფილი ხავით შემაძლებელი ან ხდებოდეთ რა დღეს ვიგებოდით კიდევ ერთხელ გილოცავთ მართლაც მერტყდა რა ვიცი იქნას მერტყდა ჩვენ ერთად აღნიშნოს საუბრო თარხი აჭარის ტელევიზია აუცილებლად წარმატებები და წარმატებები მადლობა კიდევ ერთხელ ულოცავ სულიად ჩვენს ტელევიზიას ყველა თამაშობებს და არ მინდა გამოვჩეს ჩემი ყველაზე მეტი კრიტიკოსიც და პლუს ამას ხუის დამრიგებელიც და ჩემი სპონსორი ქალბატონი ქეთევანი მოსტეფაიშვილი მინდა რომ ძალიან დიდი სიყვარულით მოვიკითხო და მიულოცო ტელევიზიის ძალადებს ჩვენს უერთდებით, ჩვენს მილოცვას, ჩვენს ულოცავთ ქალბატონ ქეთს და აბსოლუტურად ყველა ადამიანს, ვისაც კი ძირითადი წვლილი მაინც აქვს შეტანილი ტელევიზიის შენებაში და მე ახლა სწორედ მიკირავს არის ბეტეკამი, ხო, სწორედ ქალბატონმა ბეტეკამი, აი ეს არის მე მაყურებელს ვაჩვენებ. ეს არის ჩვეულებრივი ფირი, სადაც იწერებოდა სიუჟეტები და მასალა. ერთენ რესპონდენტებს. არ მოიძინეთ რომ ეს ყველა ეს უნდა ჩატეულიყო კამერაში. აი ეს მასშტაბები ნახეთ. არა, ეს სამონტაჟოები. სამონტაჟო იყო. უფრო მომსწო, აი ეს არის კამერაში იდებოდა აი ეს. ესე იგი, ეს მოხონდა ოპერატორს, შემდეგ ეს იდებოდა მოწყობილობაში და აქედან გადაგქონდათ აქ. აქედან გადაგქონდა სამონტაჟო ბეტაკამზე. კი, ვაა. და სად მონტაჟდებოდა? აქ. თუ როგორ მონტაჟდებოდა? კი, ამაზევე მონტაჟდებოდა ორი კამერა, ერთი კამერა, აი აქედან მონტაჟდებოდა ამას. ესე იგი, ერთი აპარატი ღებულობდა გადაღებულ მასალას და მონტაჟდებოდა ამაზე. და ახლა წარმოიდგინეთ, ეს იყო დიდი სიხარული და წინსვლა, როცა ეს გქონდა. მანამდე გქონდა VHS-ები, ნუ აი აქეთ. ეს არის და ამაზე წინ უკვე არა ეს გვახირზე მუშაობა იმეს საიდან მოვდივარ ხედავთ რამ ხელავარ ხოდა შემოგარდა ეს უკვე ეს მეორე ნაბიჯია უკვე წინსვლის ვხაესი და მე ეს უკვე შემდგომი პერიოდი იყო დივიკამი მე დივიკამის პერიოდში მოვედი და მე ესეც მაგოდესაც ამ კასეტებით ვიღებდით მოგქონდა და ვამონტაჟებდით შემდგომ უფრო მომწრო დივიკამები გქონდა ოდნავ პატარები და ნუ შემდგომ უკვე გადავეწყდა მარი გაიხსენეთ რამდენად დიდი სიცულე იყო და მოკლედ გგვიცხრათ. ეხლა მაგას არ აქვს მნიშვნელობა რომელთაობას მიეკუთვნება თანამშრომელი ტელევიზიის. ყველას გამოუცდია ის სიმწარე, როცა მასალა წაგეშლება, დაგეკარგება თუ რაღაცა. დღესაც ასე რომ ამ განცდას ძალიან კარგად გამიგებთ. და მით უმეტეს მაშინ, როდესაც წარმოუდგენელი იყო დღეს ინტერნეტია, პარალელური ტელევიზიებია, რაღაცებია, მოიძიებ კიდე მასალას და მაშინ ეს იყო სიკვდილის ტოლფასი, ხა წარმოუდგენელი და მასალა არასული ხულოს რომელიღაც სოფელში ვარ ასული არ მახსოვს ეს რამე. შორს ვარ მოკლედ და ჯერ ძალიან ძიმე იყო ეს აპარატურა თვითონ ტვირთიც და კინოფირით ვარ ასული ესე რომ მეშება კინოფირი, კინოაპარატურა ხო კინოფირით ვარ ასული და როდესაც ჩამოვედით იმდენად აუცილებელი იყო მასალა და იმდენად საჭირო იყო რომ რაღაც გარკვეული ხარვეზებით ხაზები ქონდა მასალას და ისე გავიდა. ვერაფერს ვერ იზავხარ. წარმოგიდგენიათ იქ რომ მასალა გაგიფუჭდება და ჩამოხვალდა ესა ტირილამდე მესოლი და როცა შეკრება მე ქალბატონი ლამარა იყო ბოლქვაძე დირექტორი და არ ყვიდნენ რომ ეს დიდი ტრაგედია მოხდა, კაცო კინოფირი გაფუჭდა. ხო და როცა კინოფირი დაზიანდა, კითხეს ვინ გადაიღო და ოპერატორი ყოველთვის ძალიან სულიყო დიასამიძე ძალიან მორცხვე და ისე გავს ჩემი გადაგებული თქვა და ისე გავს რომ ბოლომდე ვერ აღიარა და იყო ასეთი ძალიან სული მომენტი. ისე გავს ჩვენთანაც 10 საათის შესულდა ვხედავ ხა ეკანზე და რა თქმა უნდა არის საინფორმაციო გამოშვების დრო სულხან წულკიძე დანაპირების სამებრ შემოგვიერთ და სულხან დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ გილოცავთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, რა თქმა უნდა, მეც კიდევ ერთხელ გილოცავთ, საშუალო მომენტად თქვენი მოსმენა. ახლა კი ახალი ამბების პროგრამა. ოპოზიციის ორგანიზები დღეს 13 საათზე თბილისში რუსთაველის გამზირზე აქცია გაიმართება, სწორედ დღეს უნდა გახდეს ცნობილი რა გრძელვადაა ადამიანები გეგმა აქვს ოპოზიციას. Რამდენიმე დღის წინ, როდესაც სამი პარტიის ლიდერმა აქცია დაანონსა, სხვა დეტალები არ გაამხილა, თუმცა ცნობილია, რომ ხმების დასასწავლად ოპოზიციამ ქუჩის პროტესტის გზა აირჩია. Როგორც ცნობილია, ოპოზიცია 26 ოქტომბრის არჩევნების შედეგებს არ აღიარებს და პარლამენტში შესვლაზე უარს აცხადებს, მთავარი მოთხოვნაა ახალი არჩევნების ჩატარება. Opposition gegmeb სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით ქართულ ოცნებაში აფასებენ ხელისუფლების წარმომადგენლები ოპოზიციას აკრიტიკებენ. ამბობენ, რომ არჩევნების შემდეგ ოპოზიცია ქმედითი ნაბიჯის გადადგომას ვერ ახერხებს და მას ჟერათ, რომ ოპოზიციამ მხოლოდ დესტრუქციას და ქუჩის აქციების მოწყობა შეეცდება. ოპოზიციური კოალიციების ლიდერებმა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ შეხვედრა რამდენჯერმე გამართეს. ეხლა აცხადებენ, რომ არჩევნები გაყალბდა და ისინი ბრძოლის გაგრძელებას აპირებენ. სახელმწიფო გუნდი ოპოზიციის პროკურატურაში უჩივის და 81 ფაქტით და კონკრეტული სქემით ამხელს. ოპონენტების წინააღმდეგ მტკიცებულებების საგამოძიებო უწყებაში გადაგზავნილია. ქართული ოცნების წევრების ინფორმაციით საუბარია მანიპულაციაზე, რომლის მიზანიც ქართული ოცნების ამომრჩევლისთვის მისმის პროცესში ხელის შეშლა იყო, მაჩობის რეგისტრაცია განსხვავებულ უბნებზე და მანიპულაციები გადასატანი კუთხეებით. საგამოძიებო უწყებამ უნდა დაადგინოს, ვინ არეგისტრირებდა ქართული ოცნების მხარდამჭერებს სხვა უბნებზე სხვა პარტიების წარმომადგენლებს. საქართველოს პრეზიდენტი აცხადებს, რომ დიპლომატებს დიპლომატიის დღეს ვერ მიულოცავს. სალომე ზურაბიშვილმა ამის შესახებ სოციალურ ქსელში დაწერა. იგი განმარტავს, რომ დიპლომატიის დღის მილოცვის სურვილი იმ მიზეზით გაუქმდა, რომ დიპლომატების უმრავლესობა საქართველოს ევროპული მისწრაფებების უარყოფას დუმილით ხვდება და არა პროტესტებს. სალომე ზურაბიშვილი განმარტავს, რომ ეს დღე 20 წლის წინ მისივე ინიციატივით დაარსდა და სულხან საბაურბელიანის სახელს უკავშირდებოდა. დღეიდან ქვეყნის მასშტაბით სეზონური გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია ყველა მოქალაქისთვის უფასოა. ათგა ვაქცინაციის სერვისის მიმწოდებელ სამედიცინო დაწესებულებებში 6 თვის ასაკიდანაა შესაძლებელი და სრულად უფასოა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ცნობით იმუნიზაცია 4 კომპონენტიანი ვაქცინით მიმდინარეობს, რომელიც ერთ-ერთია ჯანმოსწირი რეკომენდებულ ვაქცინებს შორის. სპეციალისტების ინფორმაციით, ვაქცინა მორგებულია იმ შტამებზე, რომელთა ცირკულაცია მოსალოდნელია გრიპის სეზონზე. განაგრძობ გამოშვებას. მოლდოვის პროდასტალურმა მოქმედმა პრეზიდენტმა მაიას სანდუმ საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში გამარჯვება მოიპოვა. მან დაამარცხა ალექსანდრე სტოიანოგლუ, მისი კონკურენტი, რომელსაც მხარს უჭერდა ტრადიციულად პრორუსული სოციალისტური პარტია. ბიულეტენების 98%-ის დაცვის შემდეგ სანდუ ხმების 54.35%-ით უსწრებს სტოიანოგლუს განაცხადა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ. არჩევნები რუსეთის შარევის შესახებ მუდმივ ბრალდებების ფონზე მიმდინარეობდა. კენტისში ემიგრანტთა ყველაზე დიდი რაოდენობა და 2010 წლის შემდეგ, როცა დიასპორას პირველად მიეცა ხმის მისდების შესაძლებლობა. ხარკოვის შევჩენკოვსკის რაიონში სუპერმარკეტს რუსული ბომბი მოხდა, რის შედეგადაც სულ 5 ადამიანი დაშავდა, განაცხადა ხარკოვის რეგიონის გუბერნატორმა ოლეჰ სინეხუბოვმა. მერის განცხადებით სუპერმარკეტის საცხოვრებელი სახლების გვერდით მდებარეობდა. მისივე თქმით, მანამდე სარაკეტო თავდასხმა ქალაქის ტიან ტერიტორიაზე განხორციელდა. აგვისტოს შემდეგ რუსეთმა გააძლიერა თავდასხმები უკრაინაზე, რაც ოფიციალური კიევის თქმით არის მოსკოვის მცდელობა გაანადგუროს კრიტიკული ინფრასტრუქტურა, რომელიც საჭიროა ზამთრის პერიოდში გათბობისთვის. ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო არჩევნებისთვის მზადება მიმდინარეობს, დედაქალაქში გაძლიერებულია უსაფრთხოების ზომები. თეთრისაფისა და ვიცე-პრეზიდენტის ოფიციალური რეზიდენციის გარეთ უსაფრთხოების დამატებითი ზომებია მიღებული. თეთრისაფის ირგვლივ დამატებით ბარიერებს აგებენ უფრო ფართო დახურული პერიმეტრის შესაქმნელად. შენობას საიდუმლო სამსახურის აგენტები ისავენ. თითქმის 4 კილომეტრის მოშორების მუშები ამონტაჟებენ ღობეებს ვიცე-პრეზიდენტის ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ობსერვატორიის ოფიციალური რეზიდენციის გარეთ, სადაც დემოკრატიული საპრეზიდენტო კანდიდატი კამალა ჰარისი ცხოვრობს. საარჩევნო კამპანიის დროს ზოგიერთ წინასაარჩევნო გამოსვლებში დაავადობრივი რიტორიკა ისმოდა, სასამართლოებითი მთელი ქვეყნის მასშტაბით წინასაარჩევნო დავებით გაივსო. ესპანეთში წყალდიდობით დაზარალებულ ქალაქ პაიპორტაში დედოფალი ლეტიცია ჩავიდა სამეფო ოჯახის წევრების ვიზიტი დაძაბულობის ფონზე გაიმართა, რადგან მოქალაქეების სალიკვიდაციო სამუშაოების ნელი ტემპის გამო ხელისუფლებას აკრიტიკებენ. სიტუაცია დაიძაბა მას შემდეგ, რაც სამეფო ოჯახის წევრების მიმართ შეურაცხყოფელი შეძახილები დაიწყო, ზოგიერთმა მათ ქვები და ტალახი ესპოვა. უსაფრთხოების სამსახური იძულებული გახდა სიტუაციაში ჩარეულიყო და სამეფო ოჯახის წევრები დაეცვა. ბოლო მონაცემებით ესპანეთში წყალდიდობას 205 ადამიანი ემსხვერპლა. Წყალდიდობიდან მეოთხე დღეს ნაშველების მხედრებს მანქანებსა და შენობებში ჯერ კიდევ ეზრებენ. დაკარგულების ზუსტი რაოდენობა ამ დრომდე უცნობია. ირანში დააკავეს სტუდენტი გოგონა, რომელმაც უნივერსიტეტის ტანსაცმელი გაიხადა, ამის შესახებ ინფორმაციას CNN-ი აცხადებს. სტუდენტმა ქალმა აღნიშნული ფორმით გამოხატა წინააღმდეგობა ქვეყნის მკაცრი ჩასმულობის კანონის მიმართ. ქალი ძალადობრივად დააკავეს მას შემდეგ, რაც მან გააპროტესტა თეირანის უნივერსიტეტში ჩასმულობის კოდექსის შეურაცხყოფელი აღსრულება. სიკვდილებზე დაყრდნობით ირანის სახელმწიფო საინფორმაციო სააგენტო ფარსი იტყობინება, რომ სტუდენტმა ტანსაცმელი მას შემდეგ გაიხადა, რაც უსაფრთხოების ორი თანამშრომელი მას ესაუბრა და ჩასმულობის წესის დარღვევის შესახებ გააფრთხილა. უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელის განცხადებით, ქალს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. Amnesty International-მა მოითხოვა უნივერსიტეტის სტუდენტის დაუყოვნებლივი და უპირობო გათავისუფლება და ადვოკატთან წვდომა. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მთავარს კი უკვე 12 საათიდან ქეთი ჭყონია გაუძღვება, მეტი ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. ძალიან დიდი მადლობა სულხან გემშვიდობებით, ჩვენ კი მაყურებელთან ვიმდებით პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ გადაცემა დილის ტალღას და დღეს აჭარის ტელევიზია 37 წლის გახდა 1997 წელს, სწორედ 4 ნოემბერს. ამ სტუდიიდან პირველი გადაცემა გავიდა და სიმბოლურია, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხალბატონი მარინა მანჯავიძე იმყოფება, ჩვენი კოლეგა, წლებია უკვე აჭარის ტელევიზიის სახე და ახლა უკვე საინფორმაციო სამსახურის რეგიონალური პროდიუსერი. Ქალბატონო მარი, ძალიან მადლობა. ჩვენს კურსში ხართ გრძელდება ეს ყოველდღიური რუტინა, რუტინული საქმიანობა, ყველაფრის მოძიება, რეგიონებთან გიწევს კონტაქტი. როგორია დღეს ტელევიზია თქვენს უბრალოდ? ჩემი გადასახედიდან შემოსალო, დღეს ტელევიზია არის იულია იმ ხრივ, რაც გამოვიარეთ მარტო ინფორმაციის მოძიებაზე ამბობდი, ხა წარმოგიდგენია ინფორმაციის მოსაძებად ჩვენი საშუალება იყო საქალაქო ტელეფონები რო იყო, ზოგიერი მითაც არ იყო საშუალება დაკავშირების რესპონდენტთან და საჭირო პიროვნებაზე ინფორმაციას გაწვდის და პასტა და ბლოკნოტით ქალაქის ერთი თავიდან მეორეში ერთმა მოგწევდა ჩასვლა, რომ გენახა საჭირო პიროვნება, რითაც რაღაც უნდა აგვეყო ინფორმაცია. დღეს ამ ხრივ ხლა ეს ძალიან გაიოლებულია, კი იცით, ინტერნეტის ეპოქაში ვართ და იმავე გამოსდაც ციფრული რამაც გადაგვირვათ, რაც იყო კავშირის შორ მანძილზე კავშირის გადავალება რა იყო? ხო, თავიდან ვაიმე ენჯერი გახდა თქვენ ნატაულობი. ენჯერი იცით თქვენ? პირველი იყო. პირველი ეს ტექნიკური ესე იგი ეს რევოლუცია რაც მოხდა, ჩემს თვალწინ ეს იყო პეიჯერი, მე უკვე გამოვიდა ეს მობილური ტელეფონები, შემოკარგო თავიდან აი ამ ხელებია აბგოვა. და მე უკვე ესე იგი თავიდან ძირითადად ახალი ამბები შემოიფარგლებოდა, ხო, ჩვენი მაუწყებლობა საინფორმაციო ერთ ამბავს მოგიყვებით, საინფორმაციო მუსიკალური ხან იყო ზოგიერი ყორო, აი გვინდოდა უნდა და რა თალკე იყო თენგიზ შამილაძეს მოვიკითხავთ დიდი სიყვარულით და პატივისცემით. თენგოთიმ პირველი გუნდის წევრია, თავიდან რომ დავიწყეთ და მუსიკალურ რედაქციას თენგო ხელმძღვანელობდა და ეს როგორ იყო იცი აი ერთობლივი ამბავი კონტროლს არსებობდა ტელევიზიასთან არსებობდა ჩემი გოგოები მიმოზა მანანა და ლია თოფურიძე მიმოზა კელაძე და მანანა ჩაუზვა გულოთალმათაც ყველასთვის მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე და ასე იქნება სულ იმიტომ რომ ისინიც არ არსებობს ტელევიზიაში კი ყოფილი ხომ იცით არა ის ყოფილი ჟურნალისტი არ არსებობს როგორც ყოფილი გადავაკეთეთ ცოტა ხოდე ჩამოკარგო ეს მუსიკალური უნდა ვცდილობდნენ როგორღაც რა ყველა თემატურად რა თემაზეც იყო წინა მასალა სიუჟეტი იყო თუ კადრ სინქრონი იყო რომ როგორღაც მორგებოდა ეხა თუ იყო რაღაც პატრიოტული თემა ან რაღაც ასეთი სიმღერებიც ყველაზე მეტად თენგო ამბობდა ხოლმე მიჭებსო კაცო ესა როცა სოფლის მეურნეობაზე და ეკონომიკაზე სოფლიდან იყურებოდა რა ვქნა ესა ყოველთვის ამ კარტოფილზე და იმაზე არ ამაქო მუსიკები იმიტომ რომ ქალბატონ ლამარეუბნო და იქნებო თემატურად შევახსენოთ გავაკეთოთ მოსწავლეები რა ვქნა ქალბატონ ლამარეუბნო არ არის ეს კარტოფილზე და სიმიძე არ არის ეს სიმღერები შემდეგ უკვე როდესაც საინფორმაციო დაიწყო ახალი ამბებიც დაიწყო მაუწყებლობა საზოგადოებრივმა აჭარის ტელევიზიამ უბრალოდ და შემდეგ უკვე შემოვიდა და დაიწყეს შემოქმედებითი გადაცემები და აი ამ ნაწილში უკვე ტელევიზია შემოვიდა ჩვენი ძველი თანამშრომელი მინდა კაკაურიძის უკვე მიეცა სახე არხი რასაც ქვია და პროგრამები რასაც ქვია რომ გაკეთდა პროგრამა შეიფუთა ტელევიზიის ეს არხის არტები ესენი ყველაფერი მაშინ ჩამოვა და მაშინ შემოგიერთათ ჩვენი კოლეგა თამუნა გუგუში რომელიც პირველი შემოქმედებითი გადაცემის რეჟისორი გახდა ჩვენს არხზე თამურე გიგლამსი ჩვენი იდენი ამბავი გამოსცენეთ თვითონაც ბავშვი იყო თამუნა კურიოზებით და ასე შემდეგ და გაგვამდე გაიხსენე როგორი იყო შენი ტელევიზიაში მოსვლის პირველი დღე როგორ აღმოჩნდი რეჟისორის ამპლუაში გიოცავთ დღევანდელ დღეს ულოცავ ჩემს ყველა თანამშრომელს, აგრეთვე ყოფილ თანამშრომლებს და მინდა ვთქვა რომ არა ისინი მე დღეს არ ვიქნებოდი, რომ არა თქვენ არ იქნება ბოლო შემდეგ თაობა და თქვენაც არ ვიქნებოდით. დიახ და თქვენ რომ არ იყოთ არ იქნება შემდეგი თაობა და მე ვფიქრობ თვითონ ტელევიზია, აჭარის ტელევიზია რასაც ქვია, ძალიან დიდი საჩუქარია, არა მხოლოდ აჭარის მოსახლეობისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ადამიანების ოჯახის წევრი გახდა თითქმის ჯერ საინფორმაციო შემდეგ გადაცემები და აი ამ პერიოდს დავუბრუნდები ყველა თანამშრომელი იხსენებს რომ ჩვენ რესპონდენტებს ზრდიდით შეიძლება ითქვას ასწავლიდით როგორ უნდა რა უნდა ეთქვათ კამერასთან და მუშაობდით მათ ძალიან დიდი კომპლექსი იყო ამის ეს უკვე კიდე თავკე თემა მოდი შევეხებით გავიხსენებ მე როგორ მოვედი ტელევიზიაში გამოცხადა კონკურსი ეს 1993 წელს მაშინ ვიყავი აი რაღაცა სკოლის მასში მე გადმოსული ყვაში მაშინ თავი რეჟისორი იყო პალატა კაკაურიძე და დირექტორი იყო გიორგი თარგამაძე ამ დროს ნახეთ გამოცხადა კონკურსი მაგრამ იყო საინფორმაციო წამყვანების და დიქტორების კონკურსი და მოვედი ბოლო დღეს ამ კონკურსში მისად ასე ვთქვათ ბედი აღმოჩნდა რომ უკვე 17 წელია აქ ვარ არის ჩემი სამყარო აღმოჩნდა სადაც აი ესე შემოვაღე კარიერა შემოვედი და ჩემი ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვანი წლები გავატარე და ვისთვის მოხვედი შეკითხვაზე ჩემი პასუხი იყო რეჟისორობა მინდა მითი და მეჩიდან გამიკვირდა იმიტომ რომ მქონდა მრავალფერი ნიჭი მაგრამ მოგითხრათ რომ ახლა რაღაცა განსაკუთრებულს ვერ ვამჩნევდი ჩემს თავში და ამიტომ არ ვიცოდი საით წასულიყავ მაგრამ რეჟისორ ალბათ არის ეს ყველაფერი თუ ამაზე შენი გაქვს ამის ნიჭი აუცილებლად უკვე და დაგაჭრეთ ასე ყველას უნდა ტელეწამყვანობა და შენ რეჟისორობა. კი, ასეთი ნუკრინი ჭარაძე იყო ესწრებოდა ჩემს კონკურსს და იმენ მითხრა რომ აი მოდი მოგვიტანე ნამუშევარი და მიგიღებ და რომ მოვიტანე სცენარი, აი ეს არ ვიცოდი როგორ უნდა დამეწერა და მითხრა ნუ დაახლოებით როგორ უნდა დამეწერა და წავიდე რომ მოვიტანე სცენარი ძალიან მოეწონა. Roshenko, that's why it's so difficult, no? Because the operator, the first operator, studies means mummy, he was studies operator. I got that through Thomas Turmanidze. The first operator was means come. I got his job. So I can't tell it. But და შემდეგ ამ კონკურსში ვინც წამყვანად ჟურნალისტად არ გავიდა, იმათ თხოვეს, რომ იქნებ გადაცემებზე იმუშაოთ. და აი ზუსტად მაგ პერიოდში გაძლიერდა. აგრეთვე იყო მოწვეული რეჟისორები, ავტორები, ანუ I კონკურსში მაგ პერიოდში დაიხონძლა გადაცემები, დაიხონძლა დება. და ეს იმიტომ რომ რაღაცა არხზე გავდიოდით მახსოვს განსაზღვრული დროით საინფორმაციო და უკვე მომზადდა იმისთვის რომ უფრო ფართე ტელევიზიას ორი თქონდა ერთი საინფორმაციო მიმართულებით და მეორე იყო შემოწმული და აი ზუსტად მაგ დროს დაიწყო. Ჩემი გადაცემა სხვათაშორის ყველა მახსენებს როგორც სამარშოს, მაგრამ პირველი ნაბიჯები ჩემი და პირველი გადაცემა იყო წუთისოფელი. Ანუ ფილოსოფიური ნარკვევი. Რაც ძალიან მაინტერესებდა რაღაცა მისტიური ამბები და რაღაცა და მისტიური ამბებს როგორ აგროვებდი? Კი, ძალიან ხული იყო. რესპონდენტის ჩაწერაც კი ჭირდა, იმიტომ რომ ნახეთ, როცა გადაცემას ვაკეთებდი ძილდა სიზმარი და მივედი მამაოსთან მითხრა, რომ ისა ამ თემაზე, ანუ სიზმარს რა უნდა მიაქციო ყურადღება, ანუ ეს არ შეიძლება და ერიდებოდნენ. ბევრი ბარიერი. მაგრამ აი ვცდილობდი რა ისე გამეკეთებინა, რომ ყოველ შემთხვევაში უარი აღარ უთქვამს არავის და ამ თემებით ვიყავი, მაგრამ იმდენად ღრმა თემა და იმდენად საფრთხილო, რომ შიშის მომენტები მქონდა. შემდეგ დაემთხვა ის, რომ დეკრეტულ შეულებაში გავედი და როცა დეკრეტულსებულობაში ვიყავი, შემომთავაზეს წელი 125 იყო ასეთი, ახლაც არის და შემომთავაზეს მაგ საბავშვო გადაცემის გაკეთება და აი დავიწყე გადაცემა, მაგრამ ნახეთ, მაშინ იყო პირველი არხი და მიყავდა მანანდეიტას გადაცემა, მაგრამ აი ბევრი რაღაცა ის სიახლე აშენებდათ, როგორ გითხრათ. და ხოლმე რომ მოდი ასე გავაკეთოთ და რაღაც მაგრამ. მე ვცდილობდი რაღაც ახალი შემეტანო და როცა შემოვთავაზე რომ წაიყვანე საბავშვო გადაცემა, მე ვთქვი რომ არა. შენ როგორ ბავშვი როგორ წაიყვანს და მეთქე დავიწყებ და მართლაც ორი ბავშვით დავიწყე და შემდეგ ორი ჯგუფი გამოყალი და ბავშვებთან მუშაობდი. ეს ის დროა, როცა ცალკე არ არსებობს მაკი სტილისტი, არ არსებობს მაკი, აი თანდათან იწყება უკვე ეს პროცესი და აი შემოდის მეტყველების, არ ვიცი ხა თქვენთან როგორ იყო, მაგრამ აი შემოქმედებაში თქვათ მეტყველების პედაგოგი და აი ყველაფერი ვიტყვით სტეპსი მახსოვრები ყველაფერი ახლა თქვენ მიეცემოდა გოგოებო ამ ჩვენს არხს და პროგრამად ჩამოყალიბდებოდა ეს ყველაფერი ჩვენ დროდრადრო საინფორმაციოს გარდა ვაკეთებდით ხან ცელი ინტერვიუს ხან რაღაც პატარ-პატარა რუბრიკებს არკების სახით, რომელიც გადიოდა დამატებით მერე საინფორმაციო შემდეგ ეს უკვე როცა თანამგზავრზე დავიწყეთ გასვლა უკვე პირველი არხს აღარ ვჭრით ეს პერიოდია უკვე და მე მქონდა ესეთი პატარა გადაცემა ჩვენი თანამშრომლების შვილები ჩავწერე ზედმეტად იმიტომ რომ ძალიან ძნელია ბავშვებთან მუშაობა ეს მინდა გითხრა მე მქონდა ნერგები ესეთი აი სხვადასხვა ამაზე რას ფიქრობ იმაზე რას ფიქრობ შენი წინა მორბედი იყო, ასე ვთქვათ, ეს გადაცემაზე ვერ დავარქვევ საბავშვოს და მე ანუ გამოცდილება მაქვს ძალიან რთულია ბავშვებთან მუშაობა. Gori or permanent airship, it hoppers to hop us. Atara. Indeed, I was out to watch the Romans that they want to set us Rokurtadkis. Rogoro, you also show us is the Bamas. The army of Miss Eldam or a person shop. Tamet Matanetas all of it is me. Tell how to come of Diro, not her own, would make yours all of Quenkers all of Chemgan and the Miss all of Quengana. After they was a little brick as the Romani Catamam des Mere Martos Tamamic Yarmina Menda, Pashar Sabunich is in a individualism about her. I remark as if I do never read it Conda Bashatan, Chatsmovan, Rari, Rugur, Aris. I rather go to Gimuneba. That's him, Mokmedet. The trench is towering. Oh, I don't need to about Shavitama, but I think I once a day contact the Gamus to look my Italian or Chetas. Cooking restaurant did lead us at Kiro, which at the Rogoskidina Halman video cameras, Carbotman. Special content are got on in Teresa. Where have our Shavits are moved Ganyas Magram? Pandatan. Ნახეთ რომ მოდიან უკეთოდი რა გადაუბრებაზე ბავშვები შემდგომ გადაწერილ შეწერა გამარჯობა ბავშვებო ანუ უკვე ხდებოდი რომ მისამება ქონდათ აღებული და ნასწავლი სწორედ ამ გადაცემიდან და არ შეიძლება არ გავიხსენო ძალიან ბევრი ოპერატორი მუშაობდა ჩემს გადაცემებზე და განსაკუთრებით საბავშვებზე რომელზეც 15 წელი მუშაობდი და Ale pobošice, namoste tane smo se obdiju pred didi hani, kočemi megovari, da na ovoj televiziji ali ko skoro se cali na tulje da na fikrovro kreće neko sulikne baš čentana. Mogu da učite, misli sakmijano bita, misli dam sakure bita, ali ko se vidjeli inerciju. Da, i ti mislilo oni ratom ko je kada cene bi, ali marto sabašo. Mida khadi gausa amastro ძალიან რთული პერიოდი იყო ჩახო დასტრესილი თავბალვად პრობლემები დიახლა უშუქობა ომი აი ფაქტიურად იწყებდა ცხოვრება ნაბიჯებს გამიტანა ხე პირველ აღებობის ბიზნესი უკვე რაღაცა და დღეს ყველაფერია და ჩვენ ვაკოპირებთ ისე ვაკოპირებთ რომ არც კი ფიქრობთ აი ხანდახან არ ვამოწმებ აი არც ვამოწმებ მაგრამ Ari or a Pilaran, Eta de Jacato, Louisiana, Chenal, alternative art conduct, Quatkina, Harakas, Adrakteba, Rugurteba, with on Gurita, Lavapis, Mopikreba, Mogoneba, Mikudi, Mogoneba, Chargoneba, Visual, Decorative Motoba, produce Paris, it for machines are the off, look also for Chant and I, a Vela Perigrita by Tata. I am going to show you the Havins and Clemens as my contact ever. Cleveland was stretched for Ubedini and Mitoroma, Kaupera, that Paushep Stoke, and Gom, some of that, some of that, Tau Bebida, the Resalbat is in you where I'm stuck with Axelebens, but as a town, producer reaction, producer is guard up of register, his operatory, Adamanitomelitz, suppliers, the West Mare, but as suppliers, quits, and engineer. Did this Gundi, my horrible friend, Hot, others, me, mother, and others, from the rest of the New Delia, გაჩვენოთ რა ხდება საეთეროში, საიდანაც ჩაგვეწება ანა ჟუჟაძე და გაგვაცნობს და გვაჩვენებს ყველაფერს, თუ როგორ მუშაობს, ზოგადად არხი, როდესაც ის გადაცემებს. ანა, დილამშვიდობის ახალი თაობა ხარ შენ, გიოცავ დღევანდელ დღეს და კეთილი იყოს შენი ფეხი ჩვენს ტელევიზიაში, რა ხდება საეთეროში, აბა გვაჩვენე ყველა და ყველაფერს. Დილამშვიდობისა, სალომე მარიამ, მივესალმებით ხალბატონ მარინას, ერთი დიდი სიამოვნებაა თქვენი სფერო დილიდან, მეც ვისარგებლებ შემთხვევით და გილოცავთ ტელევიზიის იუბილეს და ვუსურვებ, რომ ხანგრძლივი და წარმატებული მაუწყებლობა გქონდეს მრავალი წლის მანძილზე. მარია, შენ სწორად ახსენე, კადრის მიღმა უამრავი ადამიანია, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში დილიდან ცდილობს იმას, რომ უწყვეტად და ყველაფერი დროულად გავიდეს მაყურებელამდე ნებისმიერი კადრის სიუჟეტი. ეხლა მე მინდა გაჩვენოთ აქ რა ხდება მინი ექსკურსია ჩავატაროთ ჩემგან ხელმარცხნივ აქ შეთან ვიდეო ინჟინერი გოჩა ბერძენაძე და ასევე ხმის რეჟისორი ლევან ხაზარაძე რომელიც ამ წუთებშიც ზრუნავენ იმისთვის რომ ჩემი ხმა მაყურებელამდე მიდიოდეს უწყვეტად და ჩემი გამოსახულება იყოს ასევე უწყვეტი მინდა გადმოვინაცვლო აქეთ მხარესაც მამუკა ამ შემთხვევაში არის საერთოდ კომპიუტერის ვიდეო ინჟინერი და მას დიდი პასუხისმგებლობა აკისრია ესე ვთქვათ გადაცემის პულსაციაზე უჭირავს ხელი და მასია დამოკიდებული რომ დროულად გავიდეს ყველა მასალა აბსოლუტურად რაც მიმდინარეობს პირდაპირ ეთერის დროს დილამშვიდობისა მამუკა მინდა გაგესაუბრო რამდენი ხანია რაც ამ სფეროში ხარ 5 წელია ვარ ამ სფეროში და საინტერესოა მუშაობა ერთი დიდი ორგანიზმია და მოგეხსენა პირდაპირ ეთერში ვარ და მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და მივულოცო ყველა აჭარის ტელევიზიის თანამშრომელს დღევანდელი დღე და წარმატებები ვისურვო ყველა მოდი მაყურებელს ვთქვათ როგორია შიდა სამზარეულო შეიძლება ეკრანზე ყველაფერი არის ძალიან ლამაზი თუმცა ხშირ შემთხვევაში აქ არის ქაოსი მუშა ქაოსი რა თქმა უნდა და არის პროცესი ხშირად და იქნება რაღაცა ტექნიკური ხარვეზი ან პრობლემა რომლის მოსაგვარებლადაც გაქვს თუ რაღაც რამდენიმე წამი და საკმაოდ სტრესულიც არის გარდა იმისა რომ მრავალფეროვანია და არც ერთი დღე არ გავს ერთმანეთს არის სტრესული რაღაცას თუ არ გაიხსენებდი რა უნარებია საჭირო სისხარტე სისწრაფე როგორია შიდა სამზარეულო? კი, ანუ პასუხისმგებლიანი სამსახურია და საქმე, ზოგადად ეს, იმიტომ რომ ყველა გოლია დაკავშირებული ერთმანეთთან და თუ არის რაღაც ტექნიკური ხარვეზი, რა თქმა უნდა შეგნით, ანუ მაგის მოგვარება ძალიან წამებში და ის ხდება რა, ძალიან სწრაფად. აქაც უნდა გადავერთოთ ამას და ეს არის ცოტა სივრცულესთან დაკავშირებული. დანარჩენი ყველაფერი ძალიან პროფესიონალები დამხდენ აქ პროფესიონალები მუშაობენ თავის საქმეს და აიმარტივ და მეც შეგვეება ამ სამსახურთან და ანუ კარგად მიდის მოკლედ სამუშაობრობა. ძალიან დიდი მადლობა. ახლა უნდა გადავინაცვლოთ საეთეროს მთავარ მოწყობილობასთან და მინდა გავესაუბრო ჩვენს რეჟისორს იანა მჭედიძეს. იანა, დილამშვიდობისა. შენ რამდენი ხანია რაც ამ სფეროში ხარ? დილამშვიდობისა, მე უკვე 15 წელია რაც ამ სფეროში მუშაობ და მინდა ვთქვა, არებს გამოვაღებ და შემოაბიჯებ ჩათვალე რომ ატაროს გამოვაცხობდით დაავადება ტელევიზია და მე მიხარია რომ აჭარის ტელევიზიაში მუშაობ, ვაკეთებ ჩემს საყვარელ საქმეს, მინდა მოგილოცოთ ყველას დღევანდელი დღე და მრავალი კარგი წელი, კარგი აპარატურით, ტექნიკით, გადაცემებით მინდა უსურო და რა ვიცი. დიანა, ყოველდღიურად საკმაოდ შრომატევადია საეთეროში მუშაობა და ვახსენე უკვე რომ გვაქვს რაღაც ხანდახან ხარვეზებიც, რაღაც მოსაგვარებელია სულ რაღაც რამდენიმე წამში, რაღაც კურიოზებს ხო არ გაიხსენებდი, რაც ხდება ხოლმე და მინდა ვუთხრა მაყურებელს რომ კარგს მიხმა მრავლადაა ასეთი კურიოზები, რომელსაც ვერ ხედავს. ერთადერთი პირველი კურიოზი იყო აი ხალბატონ მარინა ყვებოდა, შუფიქრებოდა ადრეო და ну გადაცემები რაღაც დროის განმავლობაში გადიოდა. ჩვენთანაც ხდება ახლა შუქი. იყო ტექნიკის გახურება, ეგრე ვთქვათ, ზაფხული იყო კონდიციონერები ჩართული ყველაფერი და მიდის ჯიჯის სპორტი. მიდის რაღაც ამბებია, ფეხბურთში ძალიან хаოსია, რაღაცებს ყובה და უცებ ნახევარი ტელევიზია გაიწიშა. UPS-ების ნახევარი გაიწიშა. ჩვენთან არის შუქი, ჯიჯისთან არ არის შუქი. და მეორე კიდე იყო სტუმარი ყავდა სალომეს და მარიას ძალიან ესეთი ლამაზი ქალბატონი იყო წითურით მაქონდა და კარგად მახსოვს ისევ ზაფხული იყო და ბუზი შემოფრინდა ძალიან დიდი ესეთი და დააჯდა თავზე ესე იგი მარიას ვანიშნეთ მარია უთხარი ანიშნე რა მარია იქნებს და ვერ გაიყვანეს ეგ ბუზი ვერანაირად ვერ გააგზო და კარგი ლამაზი აქსესუარი ქონდა თავზე რა გვექნება მახსოვს ეგ დღეები ნამდვილად ხდება ესეთი შემთხვევები თუმცა რა გაიწყობა იმისთვის არის აქ თითოეული თანამშრომელი რომ ხარტად და სწრაფად ეს პრობლემები მოაგვაროს ასევე არ შემიძლია არაუღნისო ეხლა კადრში ხედავთ ჩემს უკან რეჟისორის ასისტენტებსაც ხალბატონ ირმა ჩავლეიშვილს და ირმა თოდრიას რომელიც სრულნავენ იმისთვის რომ სწორი ტიტრები გავიდეს ეკრანზე და ასევე სუფლიორი მორბენალის სტრიქონი ახსენა კიდევაც ეთერის მანძილზე მარიამ თუ რაოდენ მნიშვნელოვანი მოწყობილობა ეს იმისთვის რომ წამყვანებმა უფრო კომფორტულად, გაბედულად და ხარტად მოგაწოდოთ ინფორმაცია. მოკლედ, სულ ეს იყო ჩვენი მინი ექსკურსია. არა. ეს არის უკან არის პროდიუსერი. აბა Cheri gadetsemi, dilimetsemi, პირველი წამყვანი მინიკობერიძე, რომლის დაყურებელი ვიყავი მე. Cheri ჩემი ბავშვი ვიყავი. ასეთი წყნარი საიფერო, არასდროს ყოფილა, მე მგონი, ანა შენს დამეთანხმები. ასეთი იდეალური აწყობილი, როგორიც ახლა ამჩაქვის დროს და აი მინდა რომ ასეთი ეთერი გქონდეს, მაგრამ საეთერო ყოველთვის დუხდეს, იმიტომ რომ ბევრი ამბავი გქონდეს გასაშუქებლად, ბევრი ჩარცვა, ბევრი ისტორია მოსასმელი პირდაპირ ეთერის საშუალებით. ხალბატონ მარინას დიდი პატივისცემა, გოგონებო, არაჩვეულებრივად ხარჯს და მოკლედ ყოველს ვულოცა, ვისაც მართლაც ერთი წამი მაინც გაუტარებია ჩვენს ტელევიზიაში. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ მეც კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს და კიდევ ერთხელ წარმატებულ და უწყეს მაუწყებლობას ვუსურებ ჩვენს არხს ძალიან ბევრი წლის მანძილზე. ამით დაგემშვიდობებით გოგოებო. გუნდური სამუშაოა. ყველა საქმეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა საბოლოო პროდუქტისთვის, რა თქმა უნდა, და ეს არ არის მხოლოდ ერთი ადამიანი და აი სწრაფი გადაწყვეტილების მიღება ზოგჯერ ისეთი მნიშვნელოვანია და აი ახლა ვინც იყო ჩვენი კოლეგები, ერთი რილაკის გამოკიდებული ის როგორ რა იქნება, ამიტომ ყველა ძალიან დასახელია იმას, რომ თქვენი პროდიუსერი მინიკო ბერიძე იყო ჩემი აბლიბაბლის კუდი ანუ მღეროდა. და პატარა. და ეს ყველაფერი მეკეთდება იმისათვის, რომ ჩვენი მაყურებელი, ვინც ახლა ამ ციფერ ეკრანთან ზის და ჩვენ გვიჩქეს, ჩვენგან გაიგოს საინტერესო ამბავი, შემოქმედებითი, სპორტული, კულტურული თუ საინფორმაციო სხვადასხვა სახის. და მე მინდა ეს გამოხმაურება, რომელიც აუცილებლად გადაცემას მოყვა, ძალიან მცირედაც შემიძლია წაგიკითხოს ჩვენს ლაივზე ერთ-ერთი ჩვენი პირველი რესპონდენტი როგორც ხალბატონმა რუსუდანმა ახსენა, კომენტარს წერს რუსუდან შავიშვილი დიდი სიყვარულით მოვიგიცხავთ, გილოცავთ, როგორ დაგვავიწყდება ეს დღე. სოსო ტყებუჩავამ ჩაგწერა მარინა ჩხაიძე და მე, როგორც ქუჩის შემთხვევითი გამვლელები. უფრო კინოგადაღებას ჰყავდა ეს პროცესი, მთელი დღე გვიღებდნენ ხან ერთ ქუჩაზე, ხან მეორეზე. ქუჩა თავზე იყო ტელევიზიის გახსნის მომლოდინე ხალხი. სულ რამდენიმე წამმა დაიტია ეს კადრები, მაგრამ ეს ემოციები მომყვება მთელი ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა ამ კომენტარისთვის. ასევე თქვენზე კომპლიმენტები არ წდება, თქვენ რომ არაჩვეულებრივი წამყვანი ხართ და ხომ არ დაიტოვებდითო. მოკლედ თქვენ მადლობა მაყურებელს, იმიტომ რომ ეს 37 წელი ნამდვილად არის საპასუხისმგებლო. თქვენ პირველივე დღეებიდან ხართ ამ ტელევიზიის თანამშრომლები და ზრუნავთ მის განვითარებას და დარწმუნებული ვარ, ყველა ვინც აქ მუშაობს, უკვე ასეულობით არ დავასახელებ ფსიქს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მივარ. ასეულობით თანამშრომელი ყავს აჭარის ტელევიზიასა და რადიოს, ყველას კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დღეს. ზოგიერთი ძალიან მცირე დროით მუშაობდა, მაგრამ მნიშვნელოვანი საქმე. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად. ასე რომ ეს ყველას მოვიკითხა დიდი სიყვარული და მაყურებელს ვუსურებ, რომ გაგვეხარებინათ საინტერესო და კარგი გადაცემებით. მადლობა თქვენ იმისთვის, რომ მოგვეცათ ჩვენ შანსი, რომ ამ ტელევიზიაში გვემუშავა და ყოველ დღე ჩვენს მაყურებლისთვის გვეთქვა, ჩვენი მაყურებლისთვის უბრალოდ გვეთქვა დილამშვიდობის და გაგვეზიარებინა ინფორმაციები, ჩემთვის პირადად აქ მუშაობის დაწყება იყო ძალიან დიდი ოცნება, რომელიც ამხდა და ჩემთვის ამ ტელევიზიაში გატარებული თითოეული წუთი და წამი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ღირებული არის. სხვაგან ვერც კი წარმომიდგენია საკუთარი თავი თუ არა ამ ტელევიზიაში და ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ძალიან დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც მცირედი წელი შეიტანა, ვინც ცოტა ხნით მაინც იყო, თუნდაც ერთი დღით მაინც იყო ამ ტელევიზიაში და თავისი საქმე გააკეთა 37 წელს არ არის პატარა დრო. თითქმის ჩემი ასაკის ტელევიზია. ჩამოდება ის გუშტი მარინა მანჯავიძე და ჩვენ ეს პირეული თქვენი იქნება. მადლობა ჩვენს გულოთა ყველას წარმატებები. ჩემს საინფორმაციო ფერხულში ჩავევლები ახლა ისევ. ჩემს გუნდთან ერთად გულოთა თითოეულ მათგანს განსაკუთრებული სომატევადია ის რგოლი და განსაკუთრებით მინდა მიულოცოს ყველას, ძველთაობას, ახალთაობას, ვინც უკვე აღარ არის, მოკლედ ყველას ჩემგან დიდი სიყვარული, დიდი მიულოცვა და წარმატებები და წარმატებები. თავის გოგოებს მიულოცვა და მოკითხე. ყველას What is our kitchen? Well, as Marcella, we be sarcastic, Hadrestamuda, and Chenigo Gunabarian. Well, as always, you will have Italian, Mikor Hatta, Didi Matlova, if ever held Vincent, see that it's very state at it. Chenny television is Ashtabashi. I suppose, you know, this is Matlova.